მოგესალმებით, კოლეგებო, მივესალმები დამსწრე საზოგადოებას. ჩვენ გვყავს დღეს საპატიო სტუმრები, ბატონი მაიკ გრანტი, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელი, მასზე ცოტა მოგვიანებით ვიტყვი თუ რა დიდ დახმარებას და მხარდაჭერას გვიცხადებს ის ჩვენს კომიტეტში საქმიანობის კუთხით და ასევე დღეს ჩვენ გვესწრებიან კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტები და მივესალმოთ მათ ასევე ჩვენი მომავალი თაობა, რომელთაც უნდა შევცვალონ ჩვენ და ქვეყანა წაიყვანონ გამარჯვებისკენ. დღის წესრიგში რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს. დღის წესრიგით წარმოდგენილი არის პირველი ბავშვის უფლებათა კოდექსი და თამდევი კანონპროექტები მეორე მოსმენით, შემდეგ არის ოჯახში ძალადობის კანონპროექტი თამდევი პროექტებით, რომელსაც ასევე მე წარმოგიდგენთ, შემდეგ ეს არის პაციენტების უფლებების შესახებ კანონში ცვლილება და თამდევი პროექტები, რომელსაც ბატონი დიმიტრი ხუნდაძე წარმოადგენს, შემდეგი წარმოდგენილი დღის წესრიგით ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებები თამდევი პროექტებით, ბატონი გოგა გულორდავა წარმოადგენს, თუ არ არის ჯერ მოსული, შემდეგ ბიუჯეტის შესრულების ანგარიში, ბატონი გიორგი კაკაურიძე წარმოადგენს, შემდეგ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს მიერ წარმოდგენილი ანგარიში საზოგადოებრივი მაუწყებლის ქალბატონი ირინე ფუტკარაძე წარმოადგენს და ბოლოს იარაღის შესახებ კანონში ცვლილებები ქალბატონი ნათია მეზრიშვილი წარმოადგენს თამდევი კანონპროექტებით. უბრალოდ გთხოვთ სანამ დღის წესრიგს ვუყრიდეთ კენჭს, ბატონი დიმიტრი ხუნდაძე სპეციალურად ართმობს პოზიციას, მისი თხოვნა არის, რომ პირველ საკითხად გამოვიტანოთ და პატივი ვცეთ ბატონ დიმიტრის, ჩემი თხოვნა არის წარმოდგენილი დღის წესრიგი ამ ცვლილებით მას დაუჭიროთ მხარი. ვინ არის მომხრე? ვინ არის წინააღმდეგი? კეთილი, მადლობა. ბატონ დიმიტრი, გთხოვთ. დიდი მადლობა პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები კომიტეტის თავმჯდომარეს, კომიტეტის წევრებს, განსაკუთრებით მივესალმები ჩვენს ამერიკელ სტუმრებს, დიდი მადლობა მათ დახმარებისათვის, მივესალმები სტუდენტებს. მადლობა მინდა გითხრათ, რომ დამითმეთ და რიგით მესამე საკითხი მომეცით საშუალება, რომ წარმოვედგინა როგორც პირველ საკითხად. გავითვალისწინებ ამაზე თქვენ დროს დიდად არ დავიკავებ. ინიციატივა ეხება პაციენტის უფლებების შესახებ კანონს, საექიმო საქმიანობის შესახებ კანონს, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის შესდაცვლილებებს, სოციალური მუშაკის შესახებ კანონს, ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონს და სიცოცხლის სამართლის კოდექსის შესდაცვლილებებს. კარგად მოგეხსენებათ, ქვეყანაში საბედნიეროდ არის ჯერ კიდევ და დიდხანს იქნება პირველი პრიორიტეტი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. სისტემა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემას გულისხმობ პირველ რიგში არის პაციენტისათვის, მაგრამ ექიმის გარეშე, რა თქმა უნდა, ეს სისტემა ვერ იარსებებს ელემენტარულად და პაციენტის უფლებებიც ვერ იქნება შესაბამისად დაცული. ამიტომ ვფიქრობ, დაცული ექიმი არის დაცული პაციენტი და მთლიანად სისტემა უფრო მეტად იქნება გამართული. რაზე მაქვს ყურადღება გამახვილებული? იცით, რომ საექიმო საქმიანობა ეს არის მაღალი რისკის შემცველი, საკმაოდ მაღალი სიზუსტის საქმიანობას მოითხოვს, როგორც სწრაფ აზროვნებას, ასევე საექიმო უნარჩვენების მაღალი კომპეტენცია და მაღალი სიზუსტით სწრაფად გამოვლენას, ამიტომ ამ საქმიანობაში ხელი შეშლა არის პირდაპირ რისკი იმისა, რომ საქმიანობა შესაბამის შედეგს ვერ გამოიღებს და რისკის ქვეშ ხდება სწორედ იმ პაციენტის სიცოცხლე და ჯანმრთელობა, რომლისთვისაც ყველაფერი ეს კეთდება. საუბედუროთ, ალბათ თქვენს გსმენიათ, როცა ექიმებზე და ასევე თემა ეხება სოცმუშაკებსაც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვან საქმეს ასრულებენ, როცა ეს მაღალი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის რისკის პროფესიების შემსრულებელი ადამიანები, ექიმები, სოცმუშაკები თვითონ ხდებიან ძალადობის მსხვერპლი და მათ ხშირად ხელი ეშლებათ საექიმო და ასევე შესაბამის სოცმუშაკებს შესაბამის საქმიანობის გაწევის დროს. გსმენიათ, როცა ყოფილა ადგილზევე შეფასებები, რომ თქვათ ექიმმა მოკლა პაციენტი, ეხლა რა თქმა უნდა ეს არ არის ზუსტი მეცნიერება, მედიცინა, რომ ყოველთვის 2-4 იყოს, არის საექიმო შეცდომების, რომელიც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში არის და შეცდომების რაოდენობა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მატულობს
თვითონ ახალი ტექნოლოგიების შემოსვლასთან დაკავშირებით რაოდენობრივად იზრდება როგორც ინსტრუმენტული, ასევე ქირურგიული და ზოგადად სამედიცინო ჩარევების რიცხვი და შესაბამისად იზრდება სამედიცინო შეცდომებიც, მაგრამ სამედიცინო შეცდომა ეს არ არის დანაშაული, ამიტომ ხშირად ხდება ყოველგვარი შესწავლის, ექსპერტიზის, სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე ექიმებზე ადგილზე განაჩენის პირობითად განაჩენის გამოტანა და თავდასხმები ყოფილა როგორც სიტყვიერი შეურაცხყოფები, ასევე არც თუ ისე იშვიათად ფიზიკური თავდასხმებიც. გამორჩეულია ხოლმე მაგალითად სასწრაფო ბრიგადებზე თავდასხმა, როცა არის ბრიგადის გასვლა შესაბამის გამოძახების დროს კონკრეტულ ადგილას, ხდება პაციენტის მომსახურება, მაგრამ არის შემთხვევები, როცა სიმთვრალეში ყოფნი, ამ თქვათ, ფხიზლადყოფი ახლობლებიც რატომღაც იჩენენ თავს და ყურადღებას პაციენტის მიმართ გამოხატავენ იმით, რომ ესხმებიან თავს ექიმებს და თვითონ ამის უკეთეს საქმეს აკეთებენ. არ და კიდევ ერთხელ ვამბობ, ექიმს სჭირდება საშუალება იმისა, პირობა იმისა, რომ მან თავისი ასე ვთქვათ, საქმიანობა შეასრულოს სრულფასოვნად და თავისი კომპეტენცია გამოავლინოს ექიმთა პაციენტთა მიმართებაში და მან არ იფიქროს სხვა საკითხებს და მით უმეტეს იმაზე, რომ ის თვითონ გახდეს თავდასაცავი. ამიტომ ვფიქრობ, ეს კანონპროექტი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რამე თუ აქამდე ამდაგვარი ჩანაწერი კანონში და შესაბამისად დაცული ამ ჩანაწერის შემდეგ რეალობაში გამოტალი აქამდე არ ყოფილა და ვფიქრობ და მე მჯერა რომ და ასე ვთქვათ სარგებლიანობას მიმაჩნია რომ პარლამენტში ძალიან ბევრი ექიმია და მას უკეთ გაიგებს ვიდრე ვთქვათ არა საექიმო პროფესიის მქონე პირებისთვის იყოს ეს იმდენად გასაგები როგორც ექიმებისათვის და ისინი ვფიქრობ ხარს დაუჭერენ ამას და შესაბამისი ცვლილებები უნდა შევიტანოთ ჩამოთვლილ კანონპროექტებში. ეს რაც მოკლედ შემეძლო თქვენთვის მე თქვა დაპირებისამებრ რომ ბევრ დროს არ წავიღებ თუ კითხვები გექნებათ ან თუ სურვილი გექნებათ რომ სათითაოდ გავყვე თითოეულ კანონპროექტს თავის ასე ვთქვათ გამომდინარე კანონპროექტზე გამომდინარე როგორც კომიტეტის თავმჯდომარე ჩათვლის საჭიროდ ისე გავაგრძელოთ მუშაობა. მადლობა ბატონ დიმიტრი, მე მგონი საკმარისი არის ანუ ძირითადი არსის გასაგებად, მე მგონი ძალიან სწორად და კარგად ისაუბრეთ ყოველ შემთხვევაში დამწყე საზოგადოებისთვის, მე მგონი გასაგები იყო ძირითადი პრინციპული საკითხები. მე მანამ სანამ კოლეგებს ვთხოვდი კითხვებს და კომენტარებს, დავაფიქსირებ ჩემს პოზიციას, მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩვენ ერთი მხრივ ვიმუშაოთ პაციენტის უფლებებზე, მაგრამ მეორე მხრივ თუ გვინდა ჩვენ რომ ჩვენი პაციენტები გვყავდეს ჯანმრთელები, ამისთვის შესაბამისი პროფესიის ადამიანები, კეთილსინდისიერი ექიმები და სოციალური მუშაკები უნდა დავიცვათ და მგონი რომ სწორედ ამას ემსახურება თქვენი პროექტი, რაც ადამიანის უფლებების კუთხით ვფიქრობ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. კარგი, პირველ რიგში კოლეგებს მინდა ვთხოვო, ხომ არა გვაქვს კითხვა ან კომენტარი? ბატონ დიმიტრი. მოგესალმებით, მეგობრებო, პირველ რიგში კომენტარი მინდა და ჩემი აზრი გამოვთქვა. მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონ დიმიტრი ინიციატივისთვის. ნამდვილად ექიმი, რომელმაც არაერთი ადამიანი გადაარჩინა, არაერთი სიკეთე გააკეთა, თუ კი გასაგებია რომ შეცდომა დაუშვა და იმის გულისთვის თქვა უნდა დაისაჯოს, მაგრამ არა ისე ბარბაროსულად როგორც ხდებოდა ზოგიერთ შემთხვევებში. და ამიტომ მე პირადად ცალსახად ხარს უჭერ ამ კანონპროექტს როგორც ექიმი და მე მგონია ჩვენი კოლეგებიც გვერდში დაგვიდგებიან. მადლობა. მოგესალმებით. მეც უერთები ჩვენი კოლეგების პათოს. უბრალოდ ერთი კითხვა მექნება ამ კონტექსტში. იმ შემთხვევაში, როდესაც თქვათ ექიმის დიაგნოზი, დასმული დიაგნოზი არის არასწორი და გადამოწვევის შემთხვევაში ბევრი ისტორია გვსმენია ესეთი, აბსოლუტურად სხვა დიაგნოზი დაუსვიათ შემდგომ. ხო არ შეიძლება ვიმსჯელოთ იმ საკითხზე, რომ რამოდენიმე შეცდომის შემთხვევაში პირობითად ექიმთან დაკავშირებით მას აქვს მინიჭებული ხომ თქვათ კვალიფიკაცია და მოხდეს ხელახლა თქვათ მისი სერტიფიცირების თუ ლიცენზიის აღების საკითხის დაყენება. იმიტომ რომ ესეთი ისტორიები ჩვენ ბევრი გვესმის, სანამ გადამოწვევენ თქვათ თავიანთ ჯანმრთელობის მდგომარეობას ადამიანები დიდი ნერვიულობა უწევთ ამ პროცესში, სანამ ამ პროცესს გაივლიან ბოლომდე და მოკლედ ეგეთი შემთხვევები ბევრია და ხო არ გიფიქრიათ ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე ინიციატივაზე, როგორ შეიძლება ამ პრობლემას ვუშველოთ? კი ბატონო, მე
შემთხვევით არ ვახსენე საექიმო შეცდომა, როცა ვსაუბრობდი იმ პრობლემატიკაზე, რაც მე თქვენს წინაშე წარმოვადგინე, საექიმო შეცდომები კიდევ ერთხელ ვამბობ, არსებობს საქართველოშიც, არსებობს სახელმწიფოებშიც, სადაც უფრო ასე ვთქვათ მეტი გამოცდილება, მეტი კომპეტენცია შესაბამისად უფრო მაღალია, მეტი რესურსები იხარჯება ამაზე, ანუ სისტემა სადაც მეტად უფრო ძლიერია, ჯანდაცვის სისტემას გულისხმობ. თუმცა საექიმო შეცდომების რიცხვი ყველგან მატულობს. მე ხა ბევრი მიზეზის გამო არ ჩამოვთვლი კონკრეტულ ქვეყნებს და ციფრებს, თუმცა შესაძლოა ბევრგან კიდევ უფრო მეტად ბევრი იყოს საექიმო შეცდომა და წეგან ვახსენე, რომ თვითონ დარგი არის სწრაფად განვითარებადი, მუდმივად განახლებადი და რადგან მატულობს ინსტრუმენტული კვლევების რიცხვი, ქირურგიული ჩარევების რიცხვი, ანუ არეალი სამედიცინო ჩარევების არის უფრო ფართე, ვიდრე ეს აქამდე იყო შესაბამისად პროპორციულად მატულობს სამედიცინო შეცდომებიც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სამედიცინო შეცდომა არის დანაშაული. თუმცა რა თქმა უნდა, ამასაც ჭირდება, როგორც თქვენ ამბობთ, რეაგირება. ამისათვის არსებობს რეგულირების სააგენტო, ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც კონკრეტულ შემთხვევებს სწავლობს და საბედნიეროდ თუ საუბედუროდ არსებობს არც თუ ისე მცირე რაოდენობა ისეთი შემთხვევებისა, როცა პროფესიულ საბჭოზე საცდება პროფესიული დარგობრივი სპეციალისტების მიერ განხილვა, როცა კონკრეტულ ექიმს ამა თუ იმ შეცდომის გამო უჩერდება ლიცენზია გარკვეული ვადით და შესაძლოა საქმე მივიდეს ლიცენზიის ჩამორთმევამდეც. თუ რა თქმა უნდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა აქვს, რა თქმა უნდა სისხლის სამართალი ერთევა და სასჯელი შესაბამისად უფრო მეტად მკაცრია, ანუ თავისებურს აღკვეთამდე შესაძლოა ეს მივიდეს, თუმცა ეს საკითხები არის დარეგულირებული. აქ საუბარი არის იმაზე, როცა ვთქვათ ექიმს ან სოცმუშაკს ხელი ეშლება პროფესიული საქმიანობის გაწევაზე, მაგალითად კონკრეტ ბევრი განმარტებით ბარაში ძალიან ბევრი კონკრეტული შემთხვევაა ჩამოთვლილი. სწორედ ჩემი მოხსენება ამიტომ იყო ვთქვათ ხან მოკლე, რომ განმარტებით ბარათი არის ვრცელი. თუნდაც ერთ შემთხვევას მოგიყვებით, ეხლა უცბად გამახსენდა, უფრო გასაგები რომ იყოს, მაგალითად პაციენტი შეიყვანეს კლინიკაში, რომელსაც აქვს სუნთქვის ობსტრუქცია, ანუ გაძნელებული სუნთქვა, ვთქვათ რაღაცა მიზეზის გამო, ან ვთქვათ მოწამვლის ან ალერგიული რეაქციის გამო და პაციენტს ჭირდება სასწრაფო ტრახეოტომია, ანუ ექიმები გამიგებენ, რომ გარეგანი ჭრილობით გაიხსნას ტრახეა და მიეცეს სუნთქვა. ამ დროს პაციენტს ექიმს ჭირდება სწრაფი რეაგირება, უზუსტესი ქმედება, ქირურგიული უნარჩვევების გამოვლენა უზუსტესი და დრო არის პრაქტიკულად წამებში დათვლილი. რა თქმა უნდა, ეს პროცესი შეიცავს თავის რისკებს. ექიმს აქვს თავის პროფესიულ საქმიანობაში დაშვებული საექიმო პროფესიული რისკები, რომლის დაშვების უფლება მას აქვს. მაგრამ როდესაც საოპერაციო კარს მიიღება, ან შეიძლება ეს პროცედურა კეთდებოდეს ქუჩაში და შესაძლოა ვთქვათ კლინიკაში ან სადმე სახლში არასამედიცინო დაწესებულებაში და აუცილებელი იყოს ასეთი ტიპის გადაწყვეტილება მიღებული და ამ დროს თავს ესხმიან ექიმს. ამ დროს თუნდაც არა ფიზიკურად, მაგრამ მორალურად, ფსიქოლოგიურად მას ახდენენ ზეწოლას. დამერწმუნეთ ექიმი ჯერთი ვერ შეასრულებს მაღალი სიზუსტით ამ საქმიანობას და არ წავა იმ აუცილებელ რისკზე, რომელიც მას ავალდებულებს როგორც საექიმო საქმიანობა და ზარალდება ვინ, რა თქმა უნდა პაციენტი და შესაძლოა ეს მისთვის გამოუსწორებლად მძიმე ფასად დაჯდეს. ამაზეა საუბარი, რომ ექიმის საქმიანობა იყოს დაცულო მან თავისი თავისუფალი საქმიანობით მთელი ყურადღება მიმართოს პაციენტზე და პრაქტიკულად ამით ჩვენ ვიცავთ პაციენტის უფლებებს და მის ჯანმრთელობას და ძალიან ხშირად სიცოცხლესაც. ამიტომ მეწევენ გამომჩა ინფორმაციაც, რომ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ჩვენ შეგვაქვს ჩანაწერი, რომ თუ კი ხელი ეშლება სამედიცინო საქმიანობაში ექიმს ან სოციალურ მუშაკს, რომელიც კიდევ ერთხელ არანაკლებ საქმეს არანაკლებ პასუხისმგებლიან საქმეს ასრულებს, ხელი ეშლება მის საქმიანობაში სასჯელი ადმინისტრაციული არის 1000 ლარის ოდენობით. განაპირობებულ შემთხვევაში ეს არის 2000 ლარი, ანუ ორმაგდება, მაგრამ თუ ადგილი აქვს ფიზიკურ თავდასხმას ან ადგილი აქვს შესაძლოა ყოფილა იშვიათად, მაგრამ ყოფილა ეს შემთხვევები, რომ კვლელობის ასე ვთქვათ საქმეც აღზრულა ექიმზე, ან ვთქვათ ექიმთან მიმართებაში, ან სხვა მეტპერსონალის მიმართებაში, რა თქმა უნდა, აქ იქნება უკვე სასჯელი თავისუფლების აღკვეთის ამა თუ ვადით განსაზღვრის მიზნით. ამაზეა საუბარი. დანარჩენი პრინციპში რაც თქვენ ახსენეთ, ცოტა ვრცელი მომივიდა პასუხი, მაგრამ თქვენ რაც ახსენეთ ეს დარეგულირებულია. ეთილი
ნიკა მოკლედ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ბევრი საკითხი. კი, მოგესალმებით, ნიკა სიმონიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. უბრალოდ მეც ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ მადლობას გადაგიხდით წარმოდგენილი კანონპროექტისთვის. ანუ ჩვენ ინიცირებამდე ბატონ ლევან კობერძესთან გქონდა კომუნიკაცია აპარატთანაც, მათ შორის ჩვენი მოსაზრებები, რჩევები ან ფაქტორად ყველაფერი იყო გათვალისწინებული და უბრალოდ ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ან სოცმუშაკებთან მე შეხვედრა მქონდა ბოლო პერიოდში და ამ საკითხზე რომ ვისაუბრეთ, ისინი ძალიან დიდი იმედის თვალით უყურებენ ამ კანონპროექტს, იმესალმებიან ასევე ჩვენს მივესალმებით და შესაბამისად კომიტეტს მოუწოდებთ მხარდაჭერისკენ. მადლობა. ვადასტურებ კიდევ დიდ პატივისცემას არა მხოლოდ ექიმების, არამედ სოცმუშაკების მიმართ და რა თქმა უნდა მათ უფლებებსაც და მათ უსაფრთხოებასაც დავიცავთ. მადლობა, მე მგონი მეტი კითხვა არ არის. მადლობა ბატონ დიდი დიმიტრი, მადლობა საკითხი თქვენ. განხილული არის. ეხლა დღის წესრიგით მომდევნო საკითხი ეს არის ბავშვის უფლებათა კოდექსი, რომელსაც მე თავად გამოვიტან და ბატონ რატის ჩემს მოადგილეს თხოვრო წაიყვანოს სხდომა. მოგესალმები, ჩვენ შემდეგი საკითხი არის ბავშვთა კოდექსი თანდართულ კანონის პროექტებთან ერთად, პაკეტი შედგება 21 ინიციატივისგან, კანონის პროექტისგან, ასე რომ ქალბატონო სოფო, თუ თქვენს დამეთანხმებით ხომარჯობია, იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადი კანონი ბავშვთა უფლებათა კოდექსი მოგეხსენებათ შედგება 101 მუხლისგან, აერთიანებს 101 მუხლს 13 თავების მიხედვით ხომ არ მივყვეთ, რადგან მე კიდევ გვექნება დანარჩენი 20 კანონის პროექტის განხილვა, ამიტომ ვფიქრობ, რომ ესე უფრო მიზანშეწონილი იქნება. მაშინ თქვენის ნებართვით დავიწყოთ პირველი თავი შესავალდებულებანი, თუ არის შენიშვნები. და ასევე ჩემს კოლეგებს თქო, ალბათ უპრიანი იქნება, თუ კითხვები გვექნება თითოეული კანონის პროექტის დასრულების შემდეგაც შეგვიძლია დავაფიქსიროთ ჩვენი მოსაზრებები. მადლობთ. მასე პირველ თავს განვიხილოთ შესავალდებულებანი თუ არის შენიშვნები, ამ შემთხვევაში არ არის როგორც ჩანს, მეორე თავზე გადავიდეთ. მგონი ნიკას უნდა. კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აქ პირველ თავთან დაკავშირებით ერთი შენიშვნა მექნებოდა პრინციპში, ანუ ეს რაც შეეხება, ანუ ეს არის მუხლი მესამე მუხლი, ან ტერმინთა განმარტება, ან ბავშვის საუკეთესო ინტერესი სადაც არის განმარტებული. ამასთან დაკავშირებით პირველ მოსმენაზე იყო საკმაოდ ესეთი ცხარე დისკუსია, თუმცა მაშინ არ დაგვიფიქსირებთ ჩვენი პოზიცია და ახლა ვიტყვი, ანუ ამ ჩანაწერში რა პრობლემას ვხედავთ. ანუ აქ არის ერთი ასეთი ჩანაწერი, ესე იგი, ანუ ბავშვის უსაფრთხოების, კეთილდღეობის, ჯანმრთელობის დაცვის, განათლების, განვითარების, საზოგადოებრივი და ზნეობრივი და სხვა ინტერესები, რომლებიც განისაზღვრება, ეს განისაზღვრება პრიორიტეტულად მშობლის მიერ. ასეთ ჩანაწერს ჩვენ, პრინციპში ბავშვის საუკეთესო ინტერესი გვაქვს განმარტებული არასრულ წონათა მართლმსაჯულების კოდექსში და ჩვენ იქ ასეთ ჩანაწერს არ ვხვდებით და გარკვეულწილად ეს წინააღმდეგობრივი არის თვითონ არასრულ წონათა მართლმსაჯულების კოდექსთანაც, ანუ იქ არ გვაქვს ასეთი ჩანაწერი, რომ პრიორიტეტულად მშობლის მიერ განისაზღვრება და აქ გვაქვს კიდევ პრობლემა რასთან? თვითონ გაეროს, ანუ ბავშვის უფლებათა კომიტეტის გადაწყვეტილებებსაც თუ ჩვენ ნახავთ ბავშვის საუკეთესო ინტერესთან დაკავშირებით, იქ არის ასეთი რაღაც ნათქვამი, რომ შესაძლოა, რომ ანუ მშობლის გადაწყვეტილება, რომ მშობლის ინტერესი ბავშვის საუკეთესო ინტერესთან წინააღმდეგობაში მოდიოდეს და შესაბამისად, მშობლის მიერ პრიორიტეტულად ამის განსაზღვრა თვითონ კონცეპტუალურად და შინაარსობრივად თვითონ წინააღმდეგობაში მოდის ბავშვის საუკეთესო ინტერესთან. ამას შეგვეუბნება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს, უბრალოდ ამ кейსების ჩამოთვლა ნამდვილად არ მინდა, რომ თუ მშობლის ინტერესს პრიორიტეტულად განსაზღვრავთ ბავშვის ინტერესების განსაზღვრის მომენტში, ეს ევროპული კონვენციის მერვე მუხლს შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს. ამიტომ ეს ჩანაწერი, რომ მშობლის მიერ განისაზღვრება პრიორიტეტულად, ეს არ უნდა იყოს ბავშვის საუკეთესო ინტერესის განსაზღვრალი კრიტერიუმი. შესაძლოა, რა თქმა უნდა, მშობელი იღებდეს გადაწყვეტილებას ბავშვთან დაკავშირებულ საკითხზე, თუმცა ეს არ უნდა იყოს ბავშვის საუკეთესო ინტერესის განსაზღვრალი კრიტერიუმი. აი ამ ჩანაწერთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ შენიშვნა. მადლობა ბატონო ნიკა, ერთი კითხვა იყო, ასევე გთხოვთ. კითხვა არა, უბრალოდ ფორმულირება. ანუ მესამე მუხლის ექვე პუნქტი. მშობელთა ზრუნვის გარეთ დარჩენილი ბავშვები. ამ ტერმინმა ბევრ კანონში სახე იცვალა მრავალი წლის განმავლობაში. უბრალოდ ხომარჯობია გარეთ მაგივრად. ჩავწეროთ მშობლის ზრუნვის გარეშე დარჩენილი ბავშვები. მშობელთა ზრუნვის გარეშე კეთილი, პირველ თავთან დაკავშირებით სულ ეს კომენტარები იყო დარბაზიდან, გთხოვთ ხალბატონო სოფო.
მადლობა კითხვებისთვის. ნიკა, არ ვიცი ხა არაერთხელ გავიარეთ ეს საკითხი და შენ როგორც ჩემი შეხედულებით კარგი იურისტი, კარგად უნდა გესმოდეს ის, რომ ანუ აქ ჩვენ გვაქვს სუბიექტური და ობიექტური დიმენსია, ხო? ანუ პირველი მე მართლა მგონია, რომ ოჯახებში, კარგ ოჯახებში, მშობელმა ყველაზე უკეთესად იცით რა სჭირდება ბავშვს, კარგ ოჯახებში ჭყალებში ცუდი მშობლებისთვის, ვინც ბავშვზე ძალადობს, ვინც ბავშვს უგულებელყოფს, ვინც ბავშვს არ აძლევს ხარისხიან განათლებას, ხო? და ასეთ შემთხვევებში აქ უკვე უნდა სახელმწიფოს ანუ სახელმწიფომ თავისი ბერკეტები აამუშავოს და ბავშვები დაიცვას აი მოძალადე ადამიანებისგან, ხო? ამაზე არის საუბარი. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ პრიორიტეტულად, რა თქმა უნდა, ხა ყველა მშობელმა, კარგმა მშობელმა, კარგ მშობელზე უკეთესია არავის არ უნდა ჩვენ არც სახელმწიფოს ბავშვისთვის, ხო, თავისი საკუთარი შვილისთვის. ყველა ჩვენ რო გამოვიდეთ ახლა ჩვენი სუბიექტური დამოკიდებულებიდან, ხო, მე არ მგონია ახლა რომ მე როგორც დედას, რომელსაც თქვათ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს თავისთან, ჩემზე უკეთესად ვინმე შეეძლოს ამის განსაზღვრა, მაგრამ მე თუ ცუდად ვიქცევი, მე თუ ძალადობ ჩემ შვილზე, მე თუ არ ვიცი, არ ვაქცევ სათანადო ყურადღებას, საფრთხეში ვაგდებ ჩემ შვილს, იმიტომ რომ ბავშვი დღე-დაღამე ქუჩაში დადის და საერთოდ კაციშვილი არ კითხულობს და არ ვაძლევს საკვებს და რაღაცა, ხო, ეს ცუდი დედა თუ არ? მაშინ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩემგან უნდა დაიცვას ვიღაცამ ამ შემთხვევაში სახელმწიფომ შვილი. ხო, ამაზე არის აქ საუბარი და მზომელად რა თქმა უნდა უზენაესი კანონი ჩვენი კონსტიტუცია, რომელსაც ვერავინ ვერ გადაუვა. პირველ რიგში ეს უნდა იყოს, ხო? ამიტომ აი ეს დაბალანსებული მოცემულობა არის აქ და ეს სუბიექტური და ობიექტური განზომილება, რაც აქვს ამ საკითხს. შენ ვფიქრობ, როგორც კვალიფიციური იურისტი ძალიან კარგად მიხვდები და გაიგებ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი პოზიცია არის ის, რომ დავაბალანსოთ ეს ურთიერთობები და არ გავაჩინოთ ახლა განსაკუთრებული უნდობლობა ოჯახების მიმართ, ხო? ანუ არ არის ჩემი აზრით არ არის ეს სწორი. აქ არის ერთი სუბიექტური ოჯახი, მეორე ობიექტურად, როდესაც მართლა ცუდად ექცევიან ბავშვს, ამ შემთხვევაში, მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში ეს არის უკვე სახელმწიფოს პრეროგატივა. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, კი ბატონო, ამაზე შეიძლება მესამე მოსმენის ფარგლებში ტექნიკურად გავასწოროთ და თუ თქვათ, უფრო კარგი ქართულით შეგვიძლია რაღაც ჩავწეროთ და უფრო სწორი ქართულით, ეს შეგვიძლია გავაკეთოთ და პატავს თხოვრო ამაზე, ხო, ანუ ეს სიტყვა მე მგონი შეიძლება შეიცვალოს თუ რამე არის ისეთი ხა, რასაც მე ვერ ვხედავ და თხოვრო პატავს. კეთილი ქალბატონადას ჰქონდა ასე კომენტარი და მადლობთ. ძალიან საინტერესო აქცენტებია ამ ჩანაწერთან დაკავშირებით და მინდა კიდევ ერთხელ გავიაროთ. თქვენი თვალსაზრისით, ბატონო ჩემო, როგორი ჩანაწერი უნდა იყოს, რომ იყოს გამართული, მოსაწონი და გამართლებული მაქსიმალურად. მაინტერესებს. ვინ დგას შობელზე უფრო მაღლად, ეს მაინტერესებს მე. ბატონო და გთხოვთ რომ კითხები მხოლოდ არა რომ მე მიკვირს შეკითხვა არ შეიძლება შეკითხვა გავიარო საინტერესოა ჩემთვის ფორმატი უბრალოდ გულისხმობს რომ კითხებს უსვამთ არა პრიორიტეტული უფრო შობელზე უფრო ვინ არის თქვენი თვალსაზრისით ეს მაინტერესებს არასამთავრობო ორგანიზაციაა მაგალითად ანუ წმინდა ანუ სუფთა ბატონონიკა თქვენ შეგიძლიათ დაზუსტების უფლები. კი, არა, ძალიან მოკლედ დავაზუსტებ, ანუ ყველაზე მაღალი ინტერესი არის თვითონ ბავშვის საუკეთესო ინტერესი. ანუ აქ ამაზეა საუბარი. ანუ მე აბსოლუტურად გეთანხმებით იმ მოსაზრებაში, რომ რა თქმა უნდა, კარგი მშობელი რა თქმა უნდა, უპირატესად განსაზღვრავს ბავშვის საუკეთესო ინტერესებს, თუმცა ცუდი მშობელი არ უნდა განსაზღვრავდეს ბავშვის საუკეთესო ინტერესებს. ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. უბრალოდ, ანუ რაზეც ვისაუბრებ, ეს გადაწყვეტილებები, ხო? ანუ არც არასამთავრობო ორგანიზაცია დგას, რა თქმა უნდა, არავის ზემოთ და არც მშობელი. ყველაზე მაღალი ინტერესი არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი. ამას ამბობს ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები და გაეროს ბავშვის კომიტეტის გადაწყვეტილებებიც. უბრალოდ, იქ კრიტერიუმად ამ მშობლის პრიორიტეტულობას არ იღებენ, იმიტომ რომ უშვებენ, რომ შესაძლოა მშობელმა ბავშვის საუკეთესო ინტერესის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღოს და მე ეს ვიგულისხმე. კეთილი. კარგით გასაგებია. ქალბატონო სოფო. უკაცრავად, მნიშვნელოვანია ეს ძალიან. უკაცრავად და ბავშვი რო არ არის ჯერ ფორმირებული ბოლომდე
და მას რო თოთო აზროვნება აქვს და არ მდგრადი წარმოდგენები ცხოვრებაზე, ეს არ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ. ბავშვი უკეთესად როგორ აი 15 წლის მაგალითად ბევრი ესმის მას ამ ცხოვრებაში ვიდრე მშობელს, აი არ მიკვის მე თქვი, აი არ მესმის მე. იმიტომაც არის ბავშვი, რომ მას სჭირდება ნორმალური ჯანსაღი მზრუნველობა, რომელიც მშობელზე უკეთესი არ არსებობს მას გაუწიოს უკაცრავად. არა, გასარკვევია ეს ბატონო რატი, გასარკვევია. ეს არის ყველაზე ეს არის ერთ-ერთი ღერძი ამ კოდექსის და ეს ჩვენ თუ არ გავიარეთ თავიდან ბოლომდე კარგად. ყველაფერს გავდივართ, ისე როგორც საჭირო. ტრანსლაცია მიდის ჩვენი სხდომის მოვისმენთ და მე მგონი შეჯერება მოხდა და ამაზე უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ აღარ არის უპრიანი ამ თემაზე. ბოდიშს გიხდით ბატონო წამყვანო. არ ჩამითვალოთ უდისციპლინებაში. უბრალოდ მე მიმაჩნია ქალბატონო თავმჯდომარე, რომ მართლაც კარგად უნდა გავიაროთ ეს მომენტი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე საკვანძო. მადლობა. როგორც ოდესაც დავასრულებთ კანონპროექტის განხილვას, ჩვენი პოზიციების დაფიქსირება შეგვიძლია და იმ მსგავსი იმითი იქ ვისარგებლოთ, იმიტომ რომ ეხლა მუხლობრივ განხილვას ავწდებით. იმიტომ ვარ თუ უნდა მოვითმინოთ დროს არ უნდა მივაქციოთ ყურადღება. მე მგონი მეორე მუხთან დაკავშირებით, პირველ მუხთან დაკავშირებით, თავთან დაკავშირებით აღარ არის. ბატონო, დავაზუსტებ ქალბატონო და მე მესმის თქვენ რასაც ბრძანებთ. უბრალოდ ბატონ ნიკას მე მგონი უბრალოდ დაზუსტება აინტერესებდა და ჩვენ მას ვიცნობთ როგორც ადამიანი, რომელიც ნამდვილად არის დაბალანსებული. და აქედან გამომდინარე მესმის აბსოლუტურად რასაც ამბობს ის, თუმცა ჩვენი მხრიდანაც ასე ვთქვათ გარკვეული ინფორმაციაც იქნა მიწოდებული და ჩვენ შეიძლება სხვადასხვა აზრზე დავრჩეთ, მაგრამ მაინც დიდი პატივისცემა გვაქვს, იმიტომ რომ ვიცნობთ ნიკას როგორც ძალიან კეთილსინდისიერ ადამიანს. კი ბატონო, მეც ვადასტურებ ამას. ესე იგი მეორე თავი ეს არის ბავშვთა ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. მეოთხე მუხლიდან აღნიშნული ინიციატივით 23 მუხლის ჩათვლით. ხომ არ გვაქვს შენიშვნები მეორე თავთან დაკავშირებით? გთხოვთ. გამარჯობა. ერთი შეკითხვა მქონდა მეშვიდე მუხლთან დაკავშირებით, სადაც საკმაოდ კარგად არის გაწერილი დისკრიმინაციის შემთხვევა ასოცირებით. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ მშობლის ან მზრუნველი პირის მახასიათებლების მიხედვით არ უნდა მოხდეს ბავშვის დისკრიმინაცია. თუმცა ჩვენ ხშირად ვიცით ისეთი შემთხვევების შესახებ, როდესაც დისკრიმინაცია ხდება არა მაინც და მაინც მშობლის, არამედ ოჯახის სხვა წევრის, მაგალითად დაძმის შემთხვევაში. საიმისოთ, რომ დისკრიმინაციის ფორმულირება დისკრიმინაციას ასოცირებით გულისხმობს ამ შემთხვევაში ფორმულირება გახდეს უფრო ყოვლისმომცველი ხმარჯობია რომ ჩაიწეროს გაჩნდეს მსგავსი ჩანაწერი თანასწორად მოეპყრან დაიცვან ბავშვი ნებისმიერი სახის დისკრიმინაციისაგან ბავშვის მისი ოჯახის წევრის და კანონიერი წარმომადგენლის რასის კანის ფერის და ასე შემდეგ გასაგებია რომ ამომწურავი არ არის ის საფუძვლები რომლის საფუძველზეც დისკრიმინაცია აკრძალულია ვთქვათ ანუ მშობლის ნაცვლად ოჯახის წევრიც რომ გაჩნდეს მშობელთან ერთად თუ გნებავთ კეთილი მეორე თავთან დაკავშირებით მეტი კითხვა თუ არ არის გთხოვთ ქალბატონო სოფო მადლობა იცით ეს კოდექსი იცავს ბავშვს ხო ოჯახის წევრს რაც შეეხება ანუ ოჯახის წევრის უთანასწორო მოპყრობა ანუ თუ ეს დასრული არის სწავლა ჩვეულებრივად ზოგადი კანონმდებლობით მათ შორის ჩვენი უზენაესი კანონი კონსტიტუცია ითვალისწინებს ამას და თუ ის ოჯახის წევრი ბავშვია მაშინ სწავლა ისევ ბავშვის კოდექსის მიხედვით ხო სიმართლე გითხრათ არასწორი კონსტრუქცია იქნება იმიტომ რომ მაშინ სხვა ადგილებში ზუსტად იგივე პოლიტიკა უნდა გავატაროთ რაც არ მგონია სწორი იმიტომ რომ ბავშვი ბავშვია ჩვენი დაცვის ობიექტი ამ შემთხვევაში არის სუბიექტი უკაცრავად არის ბავშვი ხო აქედან გამომდინარე მე არ მგონია რომ აქ ხა ოჯახის წევრის ჩაწერა იყოს მართებული იმიტომ რომ პირდაპირ ფოკუსი არის ბავშვზე გაკეთებული კეთილი დამაზუსტებელი კითხვა ზუსტებელი მსგავსი ჩანაწერი უკაცრავად დავაზუსტებ უკვე არსებობს რეალურად ბავშვის დისკრიმინაცია უკვე არის მითითებული ყოველ შემთხვევაში იმ ვერსიაში რომელზეც ჩვენ ხელი მიგვეწდება უკვე არის მითითებული რომ არ შეიძლება ბავშვის დისკრიმინაცია ასოცირებით მისი მშობლის ვთქვათ მახასიათებლების მიხედვით მსგავსი ჩანაწერი უკვე დევს საიმისოდ რომ გავზარდოთ ეს პირთა წრე რომ დისკრიმინაციის საფუძვლები ის საფუძველები რომლის გამოყენებითაც შეიძლება მოხდეს ბავშვის დისკრიმინაცია უბრალოდ არ შეიძლება მოხდეს ბავშვის დისკრიმინაცია საიმისოდ რომ გაიზარდოს იმ პირთა წრე
რომელთა გამოც ისევ და ისევ ბავშვი, ამ შემთხვევაში დაცვის ობიექტი, ისევ და ისევ ბავშვი გახლავთ, მშობლის ნაცვლად რომ იყოს უბრალოდ ოჯახის წევრი. ეს ჩანაწერი უკვე არსებობს, უბრალოდ პირთა წრის გაფართოება ხომ არ იქნება თქო, უპრიანი აი ამას ვკითხულობ. კეთილი ერთი თხოვნამ იქნება რომ კითხვის დასმის წინ თავი წარმოგვიდგინოთ ხოლმე ქალბატონო სოფო გთხოვთ და შემდეგ მადლობა. არ ვიცი მოკლედ ვიმსჯელებთ ამაზე პატას თხოვ რომ მოინიშნოს ეს საკითხი და გავლით. ანუ თუ მივიჩნევთ მიზანშეწონილად შევწყვით აუცილებლად პლენარულ სესიამდე. მადლობა. კეთილი შენიშვნას დაფიქსირებულია, როგორც ჩანს მეორე თავზე აღარ არის სხვა კითხვები, ასე რომ გადავიდეთ მესამე თავზე, ეს არის ბავშვის უფლება ოჯახზე. გთხოვთ. მესამე თავი ბავშვის უფლება ოჯახზე. თქვენ დამაზუსტებელი კითხვა გქონდათ? ამასთან დაკავშირებით გაქვთ კითხვა მესამე თავთან დაკავშირებით? კი ბატონო. დაკავშირებით, კერძოდ. ეხლა წარმოვიდგენ, თავს მარიკამ ხეიძე საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვების Save the Children. 26 მუხლთან დაკავშირებით მქონდა ესეთი ტიპის შეკითხვა, ისევ და ისევ დათქმას გავაკეთებთ იმ ვერსიაში, რომელზეც ახლა ჩვენ მიგვიწვდება ხელი, მითითებულია, რომ მშობლებისაგან განცალკევების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს სოციალური მუშაკი ან და პოლიციის თანამშრომელი, თუმცა აღნიშნული გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივრდეს სასამართლოში. მაშინ, როდესაც წინა ვერსია ჩვენთვის იყო მაქსიმალურად მისაღები, ჩვენთვის რა პრინციპში საერთაშორისო სტანდარტების თანახმად იყო მაქსიმალურად მისაღები იმ თვალსაზრისით, რომ აღნიშნულ გადაწყვეტილებას იღებდა სასამართლო მხოლოდ და მხოლოდ. მიუხედავად იმისა, არსებობს რიგი შემთხვევებისა, როდესაც დაუყოვნებლივ არის საჭირო, ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღება ბავშვის ოჯახიდან განცალკევების შესახებ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვის სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას ემუქრება გადაუდებელი იმ წუთიერი საფრთხე. ხომ არ ჯობია ფორმულირება ამ მუხლის განისაზღვროს შემდეგნაირად. მაგალითად, გადაწყვეტილებას ბავშვის ოჯახიდან განცალკევების შესახებ იღებს სასამართლო, გარდა გადაუდებელი შემთხვევებისა, როდესაც ბავშვის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ემუქრება იმ წუთიერი გარდაუვალი საფრთხე, როდესაც აღნიშნული გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს სოციალურმა მუშაკმა ან და პოლიციის თანამშრომელმა, თუმცა ალბათ აჯობებს თუ ეს ერთობლივად იქნება სოცმუშაკი და პოლიციის თანამშრომელი. და შემდეგ როგორც ეს მუხლში არის ჩამოყალიბებული, ანუ აღნიშნული ტიპის გადაწყვეტილება უკვე სასამართლოში რომ უნდა გასაჩივრდეს, რომ არის შესაძლებელი რომ სასამართლოში გასაჩივრდეს, ამას რა თქმა უნდა ვეთანხმებით. მადლობა. კეთილი, გთხოვთ ქალბატონო. მე მგონი ნიკასა კიდევ და მეც მაქვს რამდენიმე კი ბატონო და მე კი, ანუ ეხლა მე ეს ბოლო ვერსია რომ ნახე, ნუ ეს მომენტი გასწორებული არის, ანუ სოცმუშაკი იღებს გადაწყვეტილებას და მე სასამართლოში მიაქვს დასამტკიცება, ანუ ამ ვერსიაში ასე არის. უბრალოდ მე აქ კითხვა მექნებოდა რასთან დაკავშირებით, რომ ანუ ამას დამატებით ადმინისტრაციულ საპროცესო კანონმდებლობაში ხომ არ დაჭირდება რაიმე მოწესრიგება, ანუ მაგალითად ეს რაღაც გამოდის დაახლოებით ისე, როგორც იყო ხოლმე შემაკავებელ ორდერთან დაკავშირებით ადრე ოღონდ. ანუ ეხლა ნუ შემაკავებელი ორდერი ესე მაშინვე შედის ძალაში და ნუ ადრე რომ იყო ხოლმე სასამართლოს მხრიდან დამტკიცება ჭირდება და იქ პროცესუალური შესაბამისი ნორმები იყო, არის საჭირო მაშინ რომ სასამართლო როგორ იხილავს ამას და როგორ იღებს გადაწყვეტილებას, როგორ შეიძლება ეს გასაჩივრდეს და ასე შემდეგ, მაშინ იქ პროცედურები ხომ არ არის დამატებით საჭირო, თუ ამ ჩანაწერს ასე ჩავდებთ. კეთილი, გთხოვთ ქალბატონო. იმიტომ რომ მაშინ პროცესუალური განხილვის მექანიზმებიც გჭირდება, თუ ასე გავითვალისწინებთ ამას. მადლობა კითხვებისთვის. ეს აბსოლუტურად გასწორებული არის, ანუ თქვენ სავარაუდოდ არა გაქვთ ბოლო ვერსია პირველი მოსმენის საკომიტეტო და პლენარულის შემდეგ. ეს ასახული არის, ამის მიზეზი იყო ჩვენ რატომაც შევცვალეთ და შემდეგ მივიღეთ პოზიციები მათ შორის UNICEF-დან, მათ შორის ევროკავშირიდან, რომ სასამართლო კონტროლი არის აუცილებელი და ჩვენ ამას პრინციპში ვეთანხმებით. უბრალოდ ერთადერთი მიზეზი რატომაც შევცვალეთ იყო ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია, რომ თუ საფრთხე იმუქრება ბავშვსო, ამ შემთხვევაში იქ სასამართლოს გადაწყვეტილების დალოდებამ შეიძლება ფატალური შედეგი მოიტანოსგონ. ამიტომ შემდგომი კონსულტაციების საფუძველზე ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ დავაბალანსოთ, ანუ თუ საფრთხე იმუქრება, მაშინ შეუძლიათ გამოიყვანონ ბავშვი, თუ საფრთხე იმუქრება, ვთქვათ, შეიძლება მოკლან ბავშვი, ან შეიძლება კვლავ ცემის და ძალადობის ხვეპლი გახდეს, შეიძლება გამოიყვანონ, ოღონდ სასამართლოს კონტროლი მაინც უნდა დარჩეს და თუ ვთქვათ ასეთი საფრთხე არ არის, ამ შემთხვევაში უნდა დაელოდონ სასამართლოს გადაწყვეტილებას. რაც შეეხება ნიკას კითხვას, არ ვიცი, პრინციპში ამაზე არ გვიფიქრია, პატას თხოვ რომ ეს მოინიშნოს და თუ დამატებითი
ხო, ანუ თუ არის დამატებითი ცვლილებები საჭირო კიდევ ვიმუშაოთ ერთად მეორე მოსმენა წინა გვაქვს პლენარულის და ამაზე შეგვიძლია ჩავამატოთ პრინციპში. მე მაქვს კიდე აქ შენიშვნები, კერძოდ პლენარულ სესიაზე არ ვიცი რატომ გამორჩა დამატება 24 მუხლში სასტიკი მოპყრობის, ანუ ჩვენ როდესაც გავიარეთ კონსულტაციები ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან, მათი პოზიცია იყო, რომ ეს საერთაშორისოდ აღიარებული ტერმინები, რასაც ქვია სასტიკი მოპყრობა, უნდა დაბრუნდეს ამ კოდექსში და კი ბატონო და ესეც ერთ-ერთი ტექნიკური საკითხი არის, ანუ რამდენიმე ადგილზე დავუბრუნეთ, როგორც აღმოჩნდა, კიდე რამდენიმე ადგილზე გამორჩა ეს დასამატებლად და ამიტომ ვამატებთ ჩვენ ამას. ასევე 22 მუხლის 22 მუხლის ბოლო ნაწილი, მე-9 და 29 მუხლის მე-4 ნაწილი იქნას ამოღებული, იმიტომ რომ ისედაც არის სხვადასხვა ორგანიზაციებთან კონსულტაციები 72 მუხლში გათვალისწინებული და იქ შეიძლება თუ რაიმე კონსულტაცია იქნას საჭირო, იქ გავატაროთ. ამიტომ ამ მუხლების საჭიროება არ არსებობს. ასევე მე-9 მუხლის მე-9 დაემატა, 29 მუხლის მე-9 ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ აქ გამოგვრჩა საფუძველი ჯანდაცვის სამინისტროსი სპეციალურ პროგრამასთან დაკავშირებით. ჩვენ როგორც თქვით, სახელმწიფო ქმნის ბავშვთა კოდექსის საფუძველზე ისეთ მექანიზმს, ის ბავშვები, რომელიც 18 წელს არიან მიღწეული და არიან სახელმწიფო ზრუნვაში და გამოდიან სახელმწიფო ზრუნვის გარეთ, ეს ბავშვები რჩებიან ბედის ანაბარა, ხო? გამოდის, რომ არა აქვთ არც სამუშაო ხშირ შემთხვევაში, არა აქვთ არც რაღაცა პროფესია, არა ყავთ არავინ, ვისაც შეუძლიათ მიმართოთ და ვინც შეიძლება მათ დაეხმაროს. ამიტომ აუცილებელი არის მათზე ზრუნვა, აუცილებელი არის ის, რომ მათზე სახელმწიფომ განახორციელოს ზედამხედველობა. ჩვენ უბრალოდ ტექნიკურად გამოგვრჩა ერთი საკითხი, რასაც ქვია საფუძვლის შექმნა პროგრამებისთვის. და ამიტომ 29 მუხლის მე-9 ნაწილი დაემატება, სადაც გაიწერება სამართლებრივი საფუძველი, რომ ესე იგი ეს სახელმწიფო ზრუნვიდან გამოსული ბავშვების ხელშეწყობა მოხდეს სახელმწიფოს მხრიდან ზედამხედველობის კუთხით. ანუ ახალი მუხლი გაჩნდება და სამართლებრივი საფუძველი. ბატონო 18 წლის მერე რაც ხელს შეუწყობს ამ ბავშვების დასაქმებას, მათ სწორ გზაზე დაყენებას. ეს მართლა ძალიან დიდი პრობლემა იყო წლების განმავლობაში და ამ მუხლით, ამ ჩანაწერით ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ მოწესრიგდა. კეთილი, ჩვენ ფაქტობრივად ქალბატონო სოფოკლე გადავედით მე-4 თავზე, რომელიც არის ბავშვის უფლება ალტერნატიული სრულვაზე. ეს არის 34 მუხლის ჩართულით. ერთი თხოვნა მექნება აუდიტორიასთან, ალბათ ჯობია ამ პრაქტიკით წავიდეთ, რომ პირველ რიგში მომხსენებელმა თუ იმ თავთან მიმართებაში აქვს შენიშვნები ან ცვლილებები წარმოგვიდგინოს და ამის მერე დავსვათ კითხვები, იმიტომ რომ როგორც წინა თავის განხილვის დროს აღმოჩნდა, შეიძლება ამ შემთხვევაში იმ კითხვის დასმის აუცილებლობა აღარც იყოს. სხვა შენიშვნები ხომ არ აქვს ქალბატონო სოფო მე-4 თავთან დაკავშირებით? უკაცრავად მე არ მე-14 მუხლის ჩართულით. არა, მე-4 თავი კითხები ხომ არ აქვს ამ თავთან დაკავშირებით, როგორც ჩანს არ არის. ბოდიში. ბრძანეთ. მოგესალმებით ქალბატონო სოფო, მივესალმებით ამ სტრესას საზოგადოებას. ძიძების სახელმწიფო რეესტრის შექმნის შესახებ საკანონმდებლო წინადადების ავტორი მაია რობაქიძე. პირველ რიგში მინდა ჩემი სიხარული დავაფიქსირო იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდება საქართველოში ძიძების სერტიფიცირება და საქართველო სულ მალე იმ ქვეყნების რიცხვში შევა, სადაც ძიძების სახელმწიფო ინსტიტუტი წარმოდგენილია სწორედ სახელმწიფო დონეზე ძიძების ინსტიტუტი. და მინდა თქვენ პირადად ქალბატონო სოფო გითხრათ ძალიან დიდი მადლობა და ვუთხრა ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა, ვინც გაითვალისწინა აღნიშნული და ანუ ჩათვალა რომ საქართველოში სწორედ რომ საჭიროა ძიძების სერტიფიცირება და ამ ბაზის არსებობა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ასე ვთქვათ ჩემს შეკითხვას ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, ეს შეეხება 31 მუხლის მერვე ნაწილს, სადაც ესე ვთქვათ ძიძის დეფინიციაც არის ასე ვთქვათ წარმოდგენილი, კერძოდ
მოვიშველებ კოდექსიდან, რომ ბავშვის მომვლელის სტატუსი გარკვეული გასამრჯელო სანაცვლოდ მოუაროს ერთ ან რამდენიმე არაუმეტეს 5 ბავშვისა. ბავშვის მის კანონიერი წარმომადგენელი სახლში ან მის გარეთ ექვემდებარება ნებაყოფლობით სერტიფიცირებას. ამას გვეუბნება კანონი. და რატომ არის აუცილებელი ასე ვთქვათ, ეს შეზღუდვა დაწესდეს კანონით, რომ ძიძას არ აქვს არაუმეტეს 5 ბავშვის ერთდროულად მოვლის უფლება, თუმცა ერთდროულად იგულისხმება ალბათ აქ და ალბათ ეს ტერმინიც სავარაუდოდ გამორჩენილია. და ჩემი ასე ვთქვათ შემოთავაზება იქნება, რომ კანონიდან მოიხსნას ეს შეზღუდვა და მაშინ როდესაც ძიძებთან დაკავშირებით მთელი რიგი საკითხები ექვემდებარება ისეთ რეგულაციას, როგორიც არის მთავრობის დადგენილება და მინისტრის ბრძანება, რატომ არ შეიძლება ვთქვათ ეს ასე ვთქვათ შეზღუდვა ამ ბავშვებთან დაკავშირებით, თუ რამდენი ბავშვის მოვლის უფლებას მივანიჭებთ ერთდროულად ძიძას, რატომ არ შეიძლება ასე ვთქვათ კანონქვემდებარე აქტს დაექვემდებაროს. ეს ერთი და მეორე საკითხი ასევე შეეხება ისევ ძიძების საკითხს, ეს არის 97 მუხლის მეორე ნაწილი, კერძოდ ეს სტრუქტურული ნაწილი შეეხება ბატონო? კარგით, მაგრამ შემდეგი მან მეხუთე თავის დროს შეგვიძლია დავსვათ. კარგით, გასაგებია. კალბატონო სოფო, გაქვთ კომენტარი? მადლობა ბატონო, მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში სამწუხაროდ და არ ვიცი რატო გავრცელდა ინფორმაცია მედიაში 1-2-3 კვირის წინ თითქოს სავალდებულო ხდება ყველა ძიძის სერტიფიცირება და რაღაცა შეზღუდვებში და მოქცევა. ეს არ არის, კიდევ ერთხელ გამომარტავ საზოგადოებისთვის, ჩვენი მიზანი არ არის რომელიმე პროფესია შევზღუდოთ. ჩვენი მიზანი არის ის ადამიანები, რომელსაც უნდათ რომ თავიანთი შვილი იყოს ისეთი ხალხის ხელში, ვისაც ხელეწიფება უკეთესად და ვისაც აქვს ამის შესაბამისი ცოდნა, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ბავშვები საშინელ დღეში ჩააგდეს, ძალადობდნენ გამუდმებით ბავშვებზე, ცუდად ექცეოდნენ და ამ შემდეგ, ანუ ამასაც ცოდნა უნდა, ხო? აქედან გამომდინარე, ვისაც აქვს ამის სურვილი, რომ ყავდეს ისეთი ადამიანი თავის ოჯახში, ბავშვი ყავდეს ისეთ ადამიანზე მინდობილი, ვინც შეძლებს ამის სწორად გაკეთებას და ამის ცოდნაც ექნება და სურვილით, რატომაც არა, ხო? სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი. მით უფრო ჩვენ თუ გავითვალისწინეთ იმ უამრავ საშინელ შემთხვევას, რაც სამწუხაროდ არც თუ ისე შორეულ წარსულში გავიგეთ. ანუ ეს არ იქნება სავალდებულო და მეორე ერთდროულადზე გეთანხმებით აბსოლუტურად და შეგვიძლია ეს ჩავამატოთ, თუმცა აქ საკითხი არის ისეთნაირად დგას, რომ 5 ბავშვზე მეტი, კი არა და 5-ით ძალიან ბევრი არის ჩემი აზრით. 5 ბავშვზე მეც როგორ უნდა მოუაროს ერთმა ადამიანმა, მე არ ვიცი. აქ არის ბავშვის სერიოზული დადგება საფრთხის ქვეშ ბავშვი. ხო, ხა ერთმა ადამიანმა 20 ბავშვს როგორ უნდა მოუაროს? გამორიცხული ამისთვის უნდა შეიქმნას სპეციალური დაწესებულება, რომელზედაც გავრცელდება ის სავალდებულო სტანდარტები, რომელიც სტანდარტებიც გვაქვს მითითებული ამ ბავშვის კოდექსში. ამიტომ ეს არ იქნება გონივრული. თუმცა თქვენ მადლობა მინდა გითხრათ იმ წვლილისთვის, რაც შეიტანეთ ამ პროცესში, აი ამ ძიძების კუთხით სწორედ. მადლობა. გეთილი მეხუთე თავზე გადავიდეთ, ეს არის ბავშვის უფლება განათლების მიღებაზე, რომელიც არის მე-40 მუხლის ჩათვლით. დაზუსტება გინებათ, კარგით, ბოდიში. დაზუსტეთ და შემდეგ. დიახ, ქალბატონო სოფო, ნამდვილად გეთანხმებით იმაში, რომ არასწორი ინფორმაცია გავრცელდა ძიძების სავალდებულო სერტიფიცირებასთან დაკავშირებით და არ ვიცი ეს რატომ მოხდა ესეთი გაუგებრობა, იმიტომ რომ კოდექსშიც ძალიან თვალნათლივ არის წარმოდგენილი, რომ ეს არის ნებაყოფლობითი და ჩემს მიერ ასე ვთქვათ 2017 წელს წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადებაშიც იქაც ნებაყოფლობითი სერტიფიცირებაზე იყო, ანუ მშობლებს აქვთ უფლება, რომ ყოველ შემთხვევაში ესეთი ფორმულირება მქონდა ჩემს საკანონმდებლო წინადადებაში, რომ მშობლების კონდეს არჩევნის უფლება, თუმცა სავალდებულო მომენტი, ერთადერთი რაც ასე ვთქვათ, ჩემი საკანონმდებლო წინადადება ითვალისწინებდა, ეს გადიოდა მხოლოდ სააგენტოებზე, რომ სააგენტოები იყვნენ ვალდებულები, რომ დასაქმების კუთხით ძიძებთან დაკავშირებით გამოეყენებინათ მხოლოდ სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული ეს სერტიფიცირებული ძიძების ბაზა. და ალბათ აქ
აქედან გამომდინარე რაღაც გაურკვევლობაში აღმოჩნდნენ. და ანუ კიდევ მინდოდა რაღაც დამეზუსტებინა, რომ ანუ თვითონ ამ შეზღუდვასთან დაკავშირებით აბსოლუტურად გეთანხმებით ქალბატონო სოფო იმაში, რომ 5 ბავშვზე კი არა მე გამოსილება მაქვს ამის, რომ 3 ბავშვის მოვლაც ერთდროულად ძალიან რთულია. ეს რა თქმა უნდა შეზღუდვა აუცილებლად უნდა არსებობდეს, თუმცა ასე ვთქვათ, ჩემი შემოთავაზება იყო, რომ ეს კანონიდან ამოგვეღო ეს შეზღუდვა, რომ შემდგომ აღსრულების პროცესში რაიმე გართულება არ მოყოლოდა ამას და კანონქვემდებარე აქტისთვის გადაგვეცა, თქვა, ანუ ეს იყო ჩემი შემოთავაზება. მადლობა. გასაგებია თქვენი პოზიცია, თუმცა მგონია, რომ ამ ფორმით უნდა მე ხუთე თავთან დაკავშირებით ქალბატონო სოფო არა მე არა მოხარ დარბაზში თუ აქვს ვინმეს თქვენ გქონდათ მე მგონი მე ხუთე თავთან თუ არა არა გაქვთ კეთილი კარგით მე ხუთე თავიც განხილულია მაშინ გადავიდეთ პირდაპირ უკაცრავად ანუ ესე მოხდა რომ ისე მე მიწევს ასე ვთქვათ 97 მოხდა დაკავშირებით მინდოდა მე-7-ზე გაქვთ თქვენ. მე-5-ზე. მე-5-ზე არა. მუხლებს ჩახედეთ მაშინ, იმიტომ რომ მე მუხლებთან ერთად ვაცხადებ, იმიტომ რომ მე 5 თავი არის მე-40-ე მუხლის ჩათვლით, რომელსაც კითხვები და შენიშვნები არავის არ ქონდა. ეხლა არის უკვე მე-6-ე თავი, რომელიც არის ბავშვის უფლება ჯანმრთელობის დაცვაზე, რომელიც არის 55 მუხლის ჩათვლით ეს თავი, ასე რომ მე-6-ე თავთან დაკავშირებით ქალბატონო სოფო თუ გაქვთ თქვენ დარბაზში თუ აქვს ვინმეს როგორც ჩანს არ არის, ასე გადავიდეთ მაშინ პირდაპირ მე-7 თავზე, რომელიც არის ბავშვის უფლება სოციალურ დაცვაზე, ცხოვრების სათანადო პირობებზე და განვითარებაზე. პირველ რიგში თქვენ გითხავთ ქალბატონო სოფო, თუ გაქვთ რაიმე სურვილი, არა? მაშინ გისმენთ თქვენ, ვიცი რომ გაქვთ თავთან დაკავშირებით როგორც გიწევა, ხო? მე-7 თავთან, თუ არა? მე-11 კარგი. ამ თავთანაც არ არის. ისე რომ გადავიდეთ უკვე ჩვენ შემდეგ თავი ეს არის უკვე მერვე თავი რომელიც არის ბავშვის უფლება ძალადობისგან დაცვაზე ხაკ მაქვს მე ჯერ ქალბატონო სოფოს მოусმინოთ და მე მოგცემ ორ მუხლში არის იგივე ცვლილება ანუ ეს არის 53 და მე-60 სასტიკთან დაკავშირებით აქაც ჩაემატა მეორე ნაწილში 53 მუხლის და მე-60 ნაწილის მეორე ნაწილში ეს სასტიკი სიტყვა ანუ სასტიკი მოპყრობა კეთილი გაქვთ კითხვა კარგით სალმე ჭეჭინაძე ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი ასევე კოალიცია ბავშვთა და ახალგაზრდებისათვის ქალბატონო სოფიო მე გახსოვთ ალბათ პრეზენტაციაზეც იგივე იმაზე მოხდა მქონდა დაკავშირებით მქონდა მოსაზრება ანუ რაც ეხება ბავშვთა საზიანო შრომას ანუ ჩვენ როდესაც საქსტატის მონაცემებით შინამეურნეობაში ჩართული ბავშვების დიდი პროცენტი გვაქვს რა თქმა უნდა იმ ბავშვების სამიზნე ჯგუფის უფლებებზე გავდივართ მაგრამ რა ვქნათ იმ ბავშვებს რა უყოთ რომლებიც არასრულწლოვანი მიგრანტები არიან თურქეთში და 14 წლის ასაკიდან და არის შემთხვევები როდესაც ისინი 12 წლის ასაკიდან გადიან ქვეყნის ფარგლებს გარეთ და სამიზნე მარტო ბავშვი არ არის კვლევამ დაადგინა რომ პირველი წამახალისებელი პირველ რიგში არის ოჯახი დედები მათ შორის დედები ფაქტიურად ისინი მონურ დონეზე მუშაობენ იქ თხილისა და ჩაის პლანტაციებში არანორმირებული გრაფიკი და საკმაოდ მძიმე გამოცდილებას იძენენ რამდენად შეიძლება რომ რადგანაც ეს არის მაინც თავმოყრილი და თავს უყრის ფაქტიურად ყველა უფლებას. აი ამ გარე მიგრაციის მარეგულირებელი რაღაცა ჩანაწერი გაჩნდეს, რაც მე გარდამავალდებულებებში აისახება, რომ რაღაცა ნორმატიული ბაზით გავამყაროთ. მადლობა. კეთილი, მეტი კითხვები ბატონო ნიკა. შემოთავაზება მექნებოდა, ანუ აქ 53-ის პირველ ნაწილში რომ არის ჩამოთვლილი ეს ძალადობის ფორმები, ნუ ეხლა აქ ეს ჩანაწერი თუ არ გაკეთდება, არც არაფერი დაშავდება, უბრალოდ ანუ ეს კოდექსი რაღაც ამ თავში ყოველ შემთხვევაში არაკეთებს მითითებას ბულინგზე, ანუ ჩაგვრა რომ დავამატოთ, ან მაგალითად რაღაც ჩაგვრის რომ ჩავამატოთ, ან რაღაც ბულინგი, ნუ ეს ცოტა ის არის არ არის ქართული ტერმინა, ჩაგვრა რომ ჩავამატოთ და უშუალოდ აქ 53-ის პირველში მე მგონი არ იქნება ცუდი. კეთილი ამოიწურა. ფორმის ძალადობისგან ეს ჩამონათვალი რომ არის, რაღაც ჩაგვრაც რომ ჩავამატოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი არის ეს ფორმა ძალადობის სკოლებშიც და კარგი, ცუდი არ იქნება ყოველ შემთხვევაში. მერვე თავთან დაკავშირებით კითხვები ამოწურულია ქალბატონო სოფო. კარგი, მადლობა. თქვენს შენიშვნას რაც ეხება, ანუ ჩვენ მე არაერთხელ მithქვავს და აქაც გავიმეორებ, რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ თავარი აქცენტი კეთდება ოჯახების გაძლიერებაზე,
არის ასეთი ტიპის მიგრაცია, ანუ ასეთი ტიპის მოწყვლადი ბავშვები, მაგრამ კიდე არის ბევრი სხვა ფორმა ბავშვებზე ძალადობის, ბავშვთა შრომითი ექსპლუატაციის და კიდე სხვადასხვა საკითხები, სადაც ბავშვები განსაკუთრებულად მოწყვლადები არიან. ამიტომ ჩვენ უარი ვთქვით კონკრეტულ ჩამოთვლაზე და წავედით იმ კუთხით, რომ ზოგადად დავარეგულიროთ ეს სფერო და რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის ბავშვებიც არიან მოაზრებულები. ამიტომ ეს უნდა ამაზე მუშაობა უნდა მოხდეს აუცილებლად ბავშვთა მხარდაჭერის პროგრამებში, ოჯახის გაძლიერების პროგრამებში, რაც პირდაპირ არის ამ კოდექსით მითითებული და ასეთი ტიპის ოჯახებთან სოციალურმა მუშაკმა და შემდგომში მთელმა სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა იმუშაონ, რომ მოხდეს ამ ბავშვების სწორ რელსებზე გადაყვანა და დავიცვათ ბავშვები ასეთი ტიპის საკითხებისგან. ამიტომ ვაჩვენთ ჩვენ ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე სოციალურ მუშაკებს, იმიტომ რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ განსაკუთრებულად კარგად იცის, სად არის საჭიროებები თითოეული ოჯახის, ვიდრე ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებმა და ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა დამერწმუნებინა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები, რომ აუცილებელი არის ადგილობრივ თვითმმართველობაში ჩვენ გქონდეს სოციალური მუშაკები, რომლებიც ამ მიმართულებით იმუშავებენ. გეთახმებით ალბათ მშვენიერი ინიციატივა არის ნამდვილად და მადლობა, რაც შეეხება ნიკას კითხვას. კი ბატონო, ანუ რაც უფრო გაჯანსაღდება ენობრივად ეს კოდექსი და უფრო მეტი ქართული ტერმინი გვექნება, რა თქმა უნდა, მივესალმებით და ამიტომ ვთხოვ პაატას, რომ ეს მიმართულება ასახოს. დამაზუსტებელი კითხვები როგორც ჩანს არ არის, ასე რომ გადავიდეთ უკვე მე-9 თავზე, ეს არის ბავშვის უფლება მავნე ზეგავლენისგან დაცვაზე, რომელიც 62-ვე მუხლის ჩათვლით არის აღნიშნული ამ პროექტში. ჯერ ქალბატონ სოფოს მოусმინოთ და მე მოგეცემათ კითხვების დასმის. გავთ ქალბატონ სოფო ამ თავთან დაკავშირებით. კეთილი. მანამდე დარბაზს ისევ შევახსენებ, რომ 62-ვე მუხლის ჩათვლით არის აღნიშნული თავი. აქ შემდეგი ცვლილება დაგვჭირდება, ანუ მთლიანად 67 მუხლში მესამე ნაწილს მთლიანად ვიღებთ, იმიტომ რომ აქ იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, რომ ექსკურსიების შემთხვევაში ვალდებულება იმისი, რომ ღონისძიების გამართვის ადგილი და დრო და ხანგრძლივობა აცნობოთ პოლიციას, სახანძრო სამმართველო და სასწრაფო დახმარების სამსახურებს, ეს არაფერს არ მოიტანს და პირიქით, ანუ ხარჯების უბრალოდ რესურსების არამიზნობრივ ხარჯვას გამოიწვევს და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ამოვიღოთ, იმიტომ რომ თუ მაინც არ იმუშავებს ეგ ცხოვრებაში, ამიტომ მაინც რა აზრი აქვს მის დატოვებას მკვდრადშობილ ნორმად, ამიტომ ვიღებთ მოკლედ ამ ნორმას და პრინციპში შესაბამისი ნუმერაციაც არის შეცვლილი. სხვა შენიშნით დაფიქსირება ხომ არ გინდათ აღნიშნულ თავთან დაკავშირებით. როგორც ჩანს არა, მაშინ კითხვებზე გადავარ, გთხოვთ. მოგესალმებით. კარლო ნიკოლაიშვილი წარმოვადგენ ორგანიზაციას ინიციატივა მოწყვლადი ჯგუფების რეაბილიტაციისათვის. ასევე წარმოვადგენ კოალიციას ბავშვების და ახალგაზრდებისათვის. ჩემს მიერ წამოსაყენებელი საკითხი შეეხება ასე ვთქვათ არასრულწლოვნის დაცვას მავნე ზეგავლენის შემცველი ინფორმაციისაგან. მნიშვნელოვანი ასპექტი, რაც ამ კუთხით მე მგონი ბოლო ვერსიაშიც დარჩენილია, ეს არის საუბარი არ არის უკვე საუბარი აზარტული თამაშების შემცველი ინფორმაციაზე, რომელიც რეკლამის სახით შეიძლება გავიდეს. სამწუხაროდ რეგულირება გვაქვს ჯერჯერობით ალკოჰოლზე და თამბაქოზე და ინფორმაცია, რომელიც აზარტულ თამაშებს შეეხება და რეკლამირების საკითხს, აზარტული თამაშების რეკლამირების საკითხს, აღნიშნული კუთხით მნიშვნელოვანია, რომ დაემატოს თუნდაც გამაფრთხილებელი ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ ეს იწვევს დამოკიდებულებას და ასე შემდეგ, ანუ საუბარი არის მავნე ზეგავლენის შემცველი ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება აზარტულ თამაშებს. ბატონო, დავაზუსტებ, რომელიმე მუხლთან დაკავშირებით არის თქვენი შენიშნული ზოგადად. 65-ე იყო, ეხლა ვარსტებ 66-ეშია ეს ინფორმაციისგან დაცვა. გარდა ამისა, მინდა დავამატო, რომ ანუ დაშვება აზარტული თამაშების
დაწესებულებებში არასრულწლოვნების მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია აღსრულების მექანიზმი უფრო ძლიერი და მოქნილი იყოს იმიტომ რომ ასე ვთქვათ ის სანქცია ამ დაშვებისთვის რაც არის გათვალისწინებული შეიძლება არ იყოს ადეკვატური იმიტომ რომ იმ ორგანიზაციებს აზარტული თამაშების ბიზნეს ვინც ეწევა შეიძლება უღირდეს შეუშვას არასრულწლოვანი და უფრო მეტი ფული და მოგება მიიღოს მისგან ვიდრე ვთქვათ ერთჯერადად თუ ვინმე გამოიჭერს მას და დააჯარიმებს ამ ქმედებისთვის ან უღირდეს არასრულწლოვნებზე თავისი პროდუქციის მიყიდვა ასე ვთქვათ შეიძლება პროდუქცია ბჭყალებში რომ ვიყავით სერვისი კი ბატონო კეთილი სხვა კითხვები ხომ არ აქვს ამ ეტაპზე რა შემდეგ თავთან სხვა კითხვები არ არის გთხოვთ კალბატონო სოფო მადლობა ნამდვილად თქვენ იცით ამ საკითხზე ჩემი დამოკიდებულება ზოგადად აზარტული თამაშები ამაზე მე ძალიან ბევრი ხანი ვიმუშავე და ძალიან დეტალებში ვერკვევი ამ საკითხში თუმცა იმიტომ რომ ზოგადად ამ საკითხის დარეგულირება აღებული აქვს მთავრობას თავის თავზე და ანუ მუშაობენ და არის შემოტანილი კონკრეტული კანონპროექტი რომელიც ეხება ზოგადად ამ კუთხით დარეგულირებას ამიტომ ჩვენ აღარ ჩავთვალეთ მიზანშეწონებად ამ კოდექსის ფარგლებში გადმოგვეტანა ეს საკითხი თუმცა ვერ დაგეთანხმებით იმაში რომ აი ამ რეკლამირების და ამ ზოგადად პროპაგანდის საკითხებს არეგულირებს საერთოდ კოდექსი თქვენ შეგიძლიათ ჩაიხედოთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში არა უკაცრავად მაუწყებლის შესახებ ცვლილებებში და იქ არის მოცემული თქვენ არა გაქვთ შეიძლება ახალი ვერსია არ ვიცი ახალი ვერსიის მიხედვით ეს პირდაპირ არის დარეგულირებული რომ აზარტული თამაშების პროპაგანდა ეს არ არის მიღებული და მათ შორის ამ კოდექსით რეგულირებული. მინდა ერთი დამატება, ეს განმარტებაში ბავშვის საფრთხის შემცველი ინფორმაცია განმარტებაში დევს აზარტული თამაშები და იქით კიდევ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ვიცავთ ბავშვის საფრთხის შემცველი ინფორმაციისგან, აქედან გამომდინარე, მოცულია შეკითხვა მე ვერ გავიგე, შენიშნა რა არის, ისედაც არის მოცემული. რეკლამირების შესახებ ანუ საქართველოს კანონი რეკლამის შესახებ ზღუდავს მხოლოდ ალკოჰოლის და თამბაქოს მოხმარების შემთხვევაში და გაფრთხილებას ითვალისწინებს, რომ ეს ზეგავლენის ახდენს, მაგრამ არ არის საუბარი აზარტულ თამაშებზე გაფრთხილებასთან დაკავშირებით თუნდაც და რეკლამირების შესახებ კანონი თუნდა დარეგულირდეს და არა ბავშვთა კოდექსით. გასაგებია. ჩვენ არა გვაქვს საერთოდ რეკლამის შესახებ კანონი ამ პაკეტში და არ ჩავთვალეთ ანუ ამაზე ვსაუბრობ ზუსტად რომ მიზანშეწონილია რომ ამის მიმართ იყოს მექანიზმი რომ არა იურიდიულად სწორ კონსტრუქციას ვერ ავითარებთ იმიტომ რომ გეუბნებით რომ მაუწყებლის შესახებ კანონში გვაქვს ჩაწერილი რეკლამა ის კიდე ცალკე თემა არის ხო მაუწყებლის კანონში არის ჩაწერილი რაც შეეხება რეკლამას ამაზე ბატონი დაჩი მუშაობს და მალე შემოიტანს ალბათ ხო ანუ რაც შეეხება უშუალოდ აზარტულებს და ამიტომ იქ მარტო ბავშვების ნაწილში ზოგადად არის ხო და ამიტომ ვთქვით რომ რადგან მიმდინარეობდა უკვე მუშაობა ამ საკითხზე ჩვენ ანუ ასეთი ტიპის საკითხები შეგნებლად დავარეგულირეთ ამაში და რაც შეეხება მაუწყებელს და იმაზე რაზეც არ მიმდინარეობდა მუშაობა ჩაიხედეთ ძალიან კარგად და ნათლად არის ამის შესახებ საუბარი თუ ჩაიხედავთ კეთილი მე მგონი ამ თავთან დაკავშირებით ყველა კითხვა მოწურული ამიტომ გადავიდეთ მე-10 თავზე ეს არის ბავშვის უფლება მართლმსაჯულებაზე კალბატონო სოფო პირველ რიგში თქვენ გთხოვთ არ გაქვთ ვინმეს ხომ არ აქვს კითხვები კითხვებიც ბატონო შემდეგზე კი ბატონო ჯერ ისე ვთქვათ მე-10 თავიც ამოვწუროთ და უკვე მე-11 თავი ეს არის ბავშვის ესე იგი უკვე მესამე წიგნზე გადავედით ბავშვის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მხარდაჭერის ინსტიტუციური გარანტიები მე-11 თავი ეს არის ზოგადი საფუძვლები რომელიც იწყება 92 მუხლიდან და 92 მუხლის უკაცრავად უფრო მანამდე მაქვს 60 კი ჯერ ქალბატონ სოფოს კითხავ თუ აქვს ერთადერთი რედაქციული შენიშვნა მაქვს 97-ში მეორე ნაწილში კოდექსის ნაცვლად კოდექსით რომ იყოს ამის სწორად ბატონო ხო ქალბატონო და მე ბატონო კარლო თქვენს მოგეცემათ საშუალება თოთ ანუ ჩემი ასე ვთქვათ მეორე შენიშვნა შეეხება 97 მუხლის მეორე ნაწილს კერძოდ აქ ნაგულისხმებია ბავშვის მომვლელის ნებაყოფლობითი სერტიფიცირების პროცესს ორგანიზებას უწევს განათლების სამინისტრო და სერტიფიცირებული ძიძები თავისთავად გულისხმობს რომ იქნება გარკვეული ერთიანი ბაზა და ანუ რეესტრი და ანუ რეესტრით სტრუქტურის ნაწილია ესე რომ ვთქვათ და ხომ არ იქნება უკეთესი რომ ვთქვათ 97 მუხლის მეორე ნაწილი ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით ბავშვის
მომლელის ძიძა ნებაყოფლობითი სერტიფიცირების პროცესს ორგანიზებას უწევს და სერტიფიცირებული ძიძების რეესტრს აწარმოებს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. და ასევე არ ვიცი ახლა რამდენად ჯდება ეს ფორმატში გარკვეული 97 და 98 მუხლებთან დაკავშირებით მინდა გარკვეული კომენტარი გავაკეთო კიდევ დიახ, შეიძლება რომ გავაკეთო ამის ფარგლებში, ანუ ეხლა 97 მუხლის პირველი ნაწილი შეუსაბამობასია გარკვეულწილად 98 მუხლის მეორე ნაწილის. ბატონო, 90 არ ვიცი, იმიტომ რომ არ დიახ. სამწუხაროდ ან მაილზე რატომღაც ეთყობა ესეც ტექნიკური შემთხვევა იყო, რომ რა ვიცი, არ მაქვს ეს. დიახ. კი ბატონო მე მინდა და შესწავლება შემეტანა, სადაც წარმოდგენილია, რომ ბავშვის მომვლელის სტანდარტებთან დაკავშირებით, რომ არ ასე ვთქვათ, მე რაც ვერსია მაქვს 97 მუხლის პირველი ნაწილი ფიქსირდება და თქვენ როგორც ამბობთ 92 მუხლი არის, ხო? დიახ, ანუ ეს დებულების თვითონ სათაურშია გარკვეულწილად ეთყობა ტექნიკური შეცდომა, კერძოდ ბავშვის დაცვისა და დახმარების სფეროში დასაქმებული პირების პროფესიული განვითარების სტანდარტები ან ახსენები აღნიშნულში, ხოლო 98 მუხლის მეორე ნაწილის აპუნქტში კი განვითარების სიტყვა ამოღებულია და პროფესიული სტანდარტებია პირდაპირ ნახსენები. და აქედან გამომდინარე, კარგი იქნება თუ ეს დაზუსტება. კეთილი ჩავინიშნოთ, ბატონ კარლოს ჰქონდა კითხვა და მე მგონი მეტი კითხვა არ არის. ბოლო ვერსიაში რაც ჩვენ გვაქვს მოცემული 71 მუხლი არის, ამიტომ მეათე თავი იყო და მაგიტომ რომელიც უკავშირდება პერსონალური მონაცემების დაცვას 71. უკან დაბრუნდით? იმიტომ რომ მეათე თავი იყო ამ ვარიანტში, რომელიც მე მაქვს სამწუხაროდ მაგიტომ პერსონალური მონაცემების დაცვა ესე კი. ამ შემთხვევაში საუბარი არის ტელერადიო ორგანიზაციების მიერ პერსონალური მონაცემების დაცვაზე, არასრულწლოვანის. და მნიშვნელოვანია ამ კუთხით აღინიშნოს, მე წინა შეხვედრებზეც გავამახვილე ამაზე ყურადღება, ანუ რეალურად პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი გამორიცხავს შესაძლებლობას ინსპექტორის, რომ ანუ მისი მანდატი არ ვრცელდება და კანონის მოქმედება არ ვრცელდება პრესისა და მედია საშუალებებზე, შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ კი მედია საშუალებები გაავრცელებენ ამ ინფორმაციას, არ არსებობს რეალური ბერკეტი, ვინ შეიძლება განახორციელოს შესაბამისი ღონისძიება, ანუ თუნდაც დისციპლინური სახთელის დაკისრება. ანუ პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორს, უკვე ინსპექტორს, სახელმწიფო ინსპექტორს ამის უფლებამოსილება არ აქვს, თუმცა 71 მუხლში მკაცრად არის განსაზღვრული ფორმულირება აკრძალვის შესახებ, მაგრამ რეალურად ბერკეტი არ არსებობს, ვინ შეიძლება განახორციელოს, ასე ვთქვათ, ამ ნორმის აღსრულებაზე კონტროლი. ანუ არ არის გარდამავალდებულებებშიც არ გვხდება პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში შესაბამისი ცვლილებების საჭიროება. გასაგებია. ანუ თქვენ შენიშვნაზე პატას თხოვდა, ანუ მოიყვანს ამას შესაბამისობაში ტექნიკურად არ არის პრობლემა, თქვენს შემთხვევაში ჩვენ დავაინიციირეთ კომიტეტის რამდენიმე წევრმა პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ ახალი კანონი წინა კვირაში და იმ ფარგლებში უნდა ვიმუშაოთ, რომ მეორე მოსმენამდე შესაბამისობაში მოვიყვანოთ ბავშვთა საკითხები, იმიტომ რომ ეს ბავშვის კოდექსი ცოტა წინ უსწრებს იმ კანონს, მაგრამ რაღაცნაირად შესაბამისობაში უნდა მოვიყვანოთ და გეთანხმებით, რომ აქ რაღაცნაირად ბავშვებთან მიმართებით განსაკუთრებით უნდა არსებობდეს ბერკეტი. მადლობა, გადავდივართ მე-12 თავზე, რომელიც არის ნიკა, კონდაშ. ამაზე ჩვენც თავის დროზე ვფიქრობთ შენიშვნის დაფიქსირებას, ანუ ეს ჩანაწერი რომ ნახეთ, თუმცა თუ სწორად მახსოვს ეს გარკვეულწილად კომისიის მანდატი, ანუ კომუნიკაციების კომისიას გულისხმობს, მისი მანდატი ფარავს ამ მიმართულებით მაუწყებლების მხრიდან ამ დარღვევას და შესაბამისად იქიდან იფარება. ანუ პერსონალურის მანდატი არ ვრცელდება, თუმცა კომუნიკაციების კომისიის მანდატი ვრცელდება, თუ სწორად მახსოვს ამ თემებზე. მხოლოდ შინაარსობრივ საკითხებზე არის და პერსონალურ მონაცემებს არ მახსოვს ჩანაწერი, რომ ეხებოდეს. მე მგონი არ ეხება.
არ მახსოვს ჩანაწერი, რომ მათ იყოს. ის ეხება მხოლოდ ბავშვისთვის საფრთხის შემცველ ინფორმაციას და არა ბავშვის პერსონალურ მონაცემებს. ამიტომ მე მგონი სწორი შენიშვნა იყო რაღაც კუთხით უნდა ბავშვები დავიცვათ ჩვენ პერსონალურ მონაცემების გასაჯაროვებისგან, ოღონდ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ სიტყვის თავისუფლება განუსაზღვრელად შეიზღუდოს. ამიტომ რაღაცა ბალანსი უნდა დავიცვათ აქ. კეთილი, გადავიდეთ მე-12 თავზე, ეს არის უკვე ძირითადი ნაწილის ბოლო თავია, რჩება მერე გარდამავალი დებულებები. მე-12 თავი არის უფლებამოსილება ბავშვის უფლების დაცვის და მხარდაჭერის სფეროში 99-დან 99 მუხლის ჩათვლით. გთხოვთ ხალბატონო სოფო, თუ გაქვთ შენიშვნები დააფიქსირეთ, მომხსენებელს არ აქვს შენიშვნები, დარბაზიდანაც როგორც ვატყობ ანალოგიური არ არის, მაშინ გადავიდეთ უკვე ბოლო თავზე, ეს არის მე-13 თავი გარდამავალი დებულებები. გარდამავალ დებულებებთან დაკავშირებით ხალბატონო სოფო. მე მაქვს ორი შენიშვნა ბატონო რატი 99 მუხლში აქ პირველი ნაწილის B ქვეპუნქტში 1 ივნისი უნდა შეიცვალოს 1 აგვისტოთი, 2019 წლის 1 აგვისტომდე კოდექსის იმპლემენტაციის გეგმა უნდა შეიმუშაოს საქართველოს პარლამენტმა. შემდეგ არის აქ მე-5 ნაწილში დაემატება Z ქვეპუნქტი იმ ცვლილებიდან გამომდინარე, რომელიც ზემოთ ვახსენე იმ ბავშვებისთვის, ვინც სახელმწიფო ზრუნვიდან გადის და სახელმწიფომ უნდა დაეხმაროს ალტერნატიული ზრუნვიდან გამოსული პირების მხარდაჭერის პროგრამა. ამ პროგრამის შემუშავება ევალება ჯანდაცვის სამინისტროს. ეს იყო ამ ნაწილში. აპარატს ხო აუცილებლად ჩაინიშნოს აღნიშნული კომენტარები და ბოლო არის მე-14 თავი დასკვნითი დებულებანი, სულ 2 მუხლია მე-100 და 101, ამასთან დაკავშირებით მოხსენებელს არ აქვს, როგორც ვატყობ, დარბაზიდანაც არ არის, ასე რომ კანონ პროექტის პაკეტის ძირითადი კანონი განვიხილეთ, ეხლა გადავართ თანდართულ ინიციატივებზე. ვიყვეთ რიგითობის მიხედვით და ვინაიდან ბევრი ვთქვათ ცვლილებები არ არის თითოეულ კანონში, ამიტომ თქვენის ნებართვით აქაც იგი არა ვთქვათ კონკრეტული მუხლებისა და პუნქტების, არამედ კანონ პროექტების მიხედვით ვიხელმძღვანელოთ. პირველი თანდართული პაკეტის ვთქვათ ინიციატივა ეს არის საქართველოს ორგანული კანონის ახალხო დამცველის შესახებ. ხალბატონო სოფო, აქ თუ გვაქვს რაიმე ცვლილებები, როგორც ვთქვათ, დარბაზშიც არ არის. შემდეგი ეს არის საქართველოს ორგანული კანონის საერთო სასამართლოების შესახებ, ერთი მუხლში არის სულ აქ ცვლილება, ასევე არ არის. საქართველოს ორგანული კანონი ნორმატიული აქტების შესახებ, აქაც ერთ მუხლში არის ორი ცვლილება. არა გვაქვს. შემდეგი საქართველოს კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. აღნიშნულ დაკავშირებითაც არა გვაქვს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, აქაც ორი მუხლი არის. საპროცესო მე მგონი ბატონო რატო თუ არა. ძალიან საფრთხე არ მიდივარ ხალბატონო. კი, ბოდიში კაცო. სისხლი და შემდეგ სისხლის საპროცესო. გაქვთ რაიმე შენიშვნები ამასთან და მაშინ გადავიდეთ შემდეგ პროექტზე, ეს არის საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. გაქვთ ხალბატონო სოფო ამასთან დაკავშირებით. არაფერი არ მაქვს. დარბაზიდანაც არ არის. შემდეგი უკვე არის საქართველოს კანონი ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. აქ მაქვს ორი შენიშვნა. დიახ. არა, ერთი უკაცრავად. დიახ. არ არის. დიახ, ტექნიკურად იყო 154 11 პრიმა მუხლი, ტექნიკურად იყო გამორჩენილი. გასაგებია და რომ ჩავამატოთ. კი ბატონო, აპარატს ხო ჩაინიშნოს ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში, ბატონიკას აქვს ასევე. თქოთ. აქ ერთი ესეთი არ ვიცი კითხვა უფრო არის თუ შენიშვნა, არ ვიცი ზუსტად. დღეს მოქმედ რედაქციაში ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 74 მუხლში წერია ასეთი რაღაც, რომ თუ კანონი სხვა რამ არ არის დადგენილი, ადმინისტრაციულ წარმოებაში მონაწილე პირის ქმედუნარიანობის მიმართ გამოიყენება სამოქალაქო კოდექსის მე-12, მე-16 მუხლები. ეს გარკვეულწილად ამას იყენებს ხოლმე ადმინისტრაციულ ორგანო, ადმინისტრაციულ ორგანოსთვის განცხადებით მიმართვის უფლებავისაგან 18 წლიდან. იდეაში აქ წერია თუ კანონით სხვა რამ არ არის დადგენილი, გამოიყენება ის მუხლები. უბრალოდ თუ ბავშვი თავისუფლების დასაცავად მიმართავს ადმინისტრაციულ ორგანოს, რაც ბავშვის კოდექსი უშვებს. ეს ჩანაწერი საერთოდ გჭირდება თუ არა, ამასთან დაკავშირებით მაქვს სიტყვა, რას გულისხმობ?
ქმედუნარიანობის ნორმები რამდენად გვჭირდება რომ გამოვიყენოთ ადმინისტრაციული ორგანოსთვის მიმართვის. ანუ 16 წლის ბავშვმა რომ მიმართოს სიტყვაზე ადმინისტრაციულ ორგანოს თავისუფლების დასაცავად. ეს ჩანაწერი გარკვეულწილად ამას ზღუდავს. იდეაში კი წერია თავიდან თუ კანონით სხვა რამ არ არის გათვალისწინებულიო, მაგრამ თუ ჩვენ ვუშვებთ რომ ბავშვმა მიმართოს ყველა ვარიანტში ადმინისტრაციულ ორგანოს თავისი უფლების დასაცავად, ესე ჩანაწერი საჭირო არის კი საერთოდ? ხო, მაგრამ ამ პაკეტში არ არის ნორმა, ხო, გათვალისწინებული, ხო? ანუ არ ეხება ამ პაკეტს. კი, ანუ იდეაში თუ კანონით სხვა რამ არის გათვალისწინებული, ეს ჩანაწერი კი აზღავს იმას, რომ ბავშვმა მაინც მიმართოს. ხო, მაგრამ ანუ აქ რა არის პრობლემა ამ კოდექსში? ანუ უფრო ტექნიკური ხასიათის სწორია, მაგრამ რომციკოს არ ნიშნის ხელს. ხო, თან თავის თავს ეწინააღმდეგება ეს რაღაც გამოდის თვითონ ეს ჩანაწერი და არ ვიცი უფრო სამართლებრივი სისუფთავისთვის თუ რა ვიცი როგორ თქვა მე მგონი საერთოდ ამოსაღებიც კი გამოდის იმიტომ რომ თუ ყველა ვარიანტში აქვს უფლება რომ მიმართოს თავისუფლების დასაცავად მაშინ ეს ჩანაწერი იღასთვის არის საჭირო ცოტა ვერ ხვდები მაგიტომ დავსვით ანუ იდეაში არც არაფერს აფუჭებს თუმცა ნუ მისი არსებობაც არც არაფერს აკეთებს კი გასაგებია მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პაკეტს არ ეხება ჩვენ არ შეგვიტანია ყველაზე დიდხანს ამ საკითხზე ვიშელეთ შეიძლება ითქვას დებატების გასაგებია დაფიქსირებული იქნება თქვენი მოსაზრება ბატონო ნიკა გადავიდეთ შემდეგ ინიციატივაზე ეს არის საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კი ბატონო გვაქვს შენიშვნები აქ ბატონო რატი სხვათა შორის ნიკას ქონდა რამდენიმე შემოთავაზება საკმაოდ ფართომასშტაბიანი თუმცა ამ ეტაპზე ჩავთვალეთ რომ ეხა ამ საკითხებს ვერ გავუვლით იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა საკითხი იყო იმას ცალკე ფორმატში დაჭირდება ალბათ გავლა და კარგად დამუშავება ერთადერთი რაც საკითხი იყო და ჩავთვალე რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ჩვენ ქონდა ყველგან რეფერენსი გაკეთებული ესე იგი გასხვისებაზე ბავშვის ქონების როგორც უძრავი ასევე მოძრავი და სწორად იყო შენიშვნა მოწოდებული ვფიქრობ რომ არა მხოლოდ გასხვისება არამედ განკარგვა ზოგადად შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი მაგალითად იპოთეკით ესე ვთქვათ დატვირთვა შეიძლება იპოთეკის დატვირთვა ბოროტად გამოყენების შემთხვევაში ბავშვს საერთოდ დააკარგვინოს ქონება და უფრო უარესი შედეგი მოიტანოს ვიდრე მაგალითად გაყიდვა არის ამიტომ ჩავთვალეთ რომ ასეთი ტიპის ტრანზაქციები რაც შეეხება განკარგვას არა მხოლოდ გაყიდვას უნდა იყოს სასამართლო ზედამხედველობის ქვეშ რომ ისე არ გამოვიდეს რომ არაკეთის ინდისერმა მშობლებმა მაგალითად ძალიან ხშირად გვაქვს შემთხვევა როდესაც მამა რომელიც არის აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული ანიავებს მთელი ოჯახის ქონებას უძრავ ქონებას უყიდის შვილებს მოძრავ ქონებას უყიდის შვილებს და ტოვებს ბავშვებს საერთოდ ყოველგვარი საკუთრების გარეშე ამის დასაზღვევად იმისთვის რომ მაგალითად ბავშვის სახელზე არსებული ავტომანქანაც მოძრავი ნივთი არ დაალომბარდოს ასეთმა მშობელმა თქვათ ვინც ანიავებს ქონებას და შეიძლება მთელი ოჯახი გააღარიბოს თავისი უპასუხისმგებლობო ქმედებით ასეთი ტიპის საქციელისგან უნდა დავიცვათ ამიტომ განკარგვა არის ერთი მოცემული და მეორე ჩავთვალეთ რომ 500 ლარი მოძრავ ნივთებზე ძალიან დაბალი, ასე ვთქვათ, ნიშნული არის, ხო? ანუ ასეთ დაბალ დონეზე ალბათ არ ღირს სასამართლოს, ანუ არ არის ესეთი ღირებული თანხა, რომ ამაზე სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღოს და ამიტომ 1000 ლარამდე არის შემოთავაზება, რომ ავწიოთ ეს ზღვარი. ესე იგი, ცვლილებები არის წარმოდგენილი 193 მუხლის მეორე ნაწილში, გასხვისება იცვლება განკარგვით, 186 მუხლის პირველ პრიმა ნაწილში 500 ლარის ნაცვლად 1000 ლარი განისაზღვრება და ასევე განკარგვის ნაცვლად მოძრავნივთებთან მიმართებით, უпростоად გასხვისების ნაცვლად მოძრავნივთებთან მიმართებით განკარგვა განისაზღვრება და პრინციპში ეს არის. კეთილი, მადლობა. შემდეგი არის საქართველოს ბატონო ნიკა, კარგით. ხო, ანუ პრინციპში ჩვენი შემოთავაზებები რაც იყო, საკმაოდ ესე დიდი ის იყო, ასე ვთქვათ, მოცულობითი. ანუ გარკვეული ნაწილი ეხებოდა იმას, რომ რაღაც საკითხები, ანუ ერთ მუხლში არ უნდა იყოს და მეორე მუხლში არ უნდა იყოს, ან ერთ კარში არ უნდა, ერთ წიგნში არ უნდა იყოს, მეორეში, ანუ სისტემური სისტორის თვალსაზრისით იყო ეს. არ ვიცი, ხა ანუ ამას შევეხო თუ არა, ანუ ამ საკითხებს კი
კითხვა მქონდა ამაზე ხო როგორ ვფიქრობთ, როგორ შეიძლება ეს საკითხები რომ გავიაროთ. იმიტომ რომ ჩვენ არ მხოლოდ სამოქალაქო კოდექსში, არამედ პროცესთან დაკავშირებითაც მქონდა ჩვენ ეს ბევრი შემოთავაზება. ანუ მე მგონია რომ ეს ცალკე სამუშაო ფორმატში უნდა გავიაროთ. იუსტიციის სამინისტროში გვაქვს ჩვენ გადაგზავნილი და ველოდებით მათგანაც ექსპერტიზას, თუმცა მგონია რომ ამ ფორმატში არ მოესწრება ბავშვის კოდექსში. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ცალკე ფორმატში გავიაროთ, შევჯერდეთ რაღაცებზე და ამის შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება აჯობებს, რომ ნაჩქარევი არ გამოყენოს. ერთი წელია მანამდე და ეგ შეგვიძლია გავაკეთოთ. კი ბატონო, დრო გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ამასთან დაკავშირებით არა გვაქვს. შემდეგი კანონი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. დარბაზშიც არ არის შენიშვნები. იურიდიული დახმარების შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ. აქ მხოლოდ ტექნიკური ცვლილება არის, არასრულწლოვანი არ იყოს სწორად გრამატიკულად და ეს შევასწოროთ. კეთილი. ზოგადი განათლების შესახებ კანონში თუ გვაქვს შენიშვნები? გადავიდეთ ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების. აქაც არ გვაქვს შენიშვნები. სააღმრთო საქმიანობის ლიცენზიების შესახებ არც აღნიშნულ კანონში. შემდეგი გვაქვს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ ინიციატივა. ამ კანონთან დაკავშირებით არ გვაქვს ასევე. და ამდენიმე დაგვრჩა კიდევ, ესე იგი საქართველოს კანონი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ. კომუნიკაციასთან დაკავშირებით კანონში თუ გვაქვს კომენტარების არ არის და უკვე ბოლო საკითხი არის ამ პაკეტთან დაკავშირებით, ეს არის საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ. აქ მაქვს ბატონო რატი შენიშვნები. ესე იგი, ეს არის პირველი 77 პრიმა მუხლი, რომელიც ემატება რეგლამენტს, აქ დაემატა საკანონმდებლო და საზედამხედველო ფუნქცია საქართველოს პარლამენტის აი ამ მუდმივმოქმედი საბჭოსი, რომელიც ბავშვის უფლებებს ეხება და ჩამოყალიბდა შემდეგნაირად პარლამენტში ბავშვის უფლებათა დაცვის საკითხებზე სისტემური და კოორდინირებული მუშაობის უზრუნველსაყოფად, შესაბამისი კანონმდებლობის შემუშავებისა და ბავშვთა უფლებებთან დაკავშირებული საკითხების ახსრულების ზედამხედველობისათვის შექმნილი არის ბავშვის უფლებათა დაცვის მუდმივმოქმედი საპარლამენტო საბჭო. ასევე მეოთხე ნაწილში დაზუსტდა უბრალოდ ტექნიკურად, რომ ბავშვის უფლებათა დაცვის მუდმივმოქმედი საპარლამენტო საბჭო ყოველი წლის 1 მარტამდე ნაცვლად წელიწადში ერთხელ პარლამენტს წარუდგენს წინა წლის ანგარიშს საქართველოში ბავშვის უფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ და შემდეგ გრძელდება როგორც იყო მოცემული და ბოლოს მეორე მუხლი ამოქმედების ვადა 2020 წლის 1 ივნისიდან არის მითითებული, თუმცა ჩვენ განსაზღვრეთ 2019 წლის 1 სექტემბერი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იქნება რომ ჩვენ ეს ბავშვის კოდექსის იმპლემენტაცია სწორად ლოგიკური არის და შესაძლებელია ამითი ბავშვთა უფლებების შესახებ კოდექსის პაკეტის განხილვა ამოწურულია. დიდი მადლობა მინდა გითხრათ მონაწილეობისთვის. გადავდივართ შემდეგ საკითხზე. შემდეგი საკითხის მოხსენებელი არის ქალბატონი სოფო. ეს არის საქართველოს კანონი ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახის ძალადობის აღკვეთის, ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ. ესეც მეორე მოსმენით განვიხილავთ და მიყვები მუხლობრივად. შენიშვნების შემთხვევაში გთხოვთ ვანიშნოთ მუხლი პირველი, მუხლი მეორე, გაქვთ მუხლი მეორე. ძირითად კანონთან დაკავშირებით არ არის ცვლილებები, აქაც უკვე პაკეტი არის და გადავიდეთ თანდართული ინიციატივების განხილვაზე. პირველი არის საქართველოს ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. ბატონო რატი, მესამეც იყო, მეოთხეც და ანუ მივყვებით ესე. ბოდიში უკაცრავად. ვიჩქარე ესე იგი, ხო, მუხლი მეორე, მუხლი მესამე. არ არის, ამიტომ ეხლა უკვე გადავედით თანდართულ ინიციატივაზე საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მუხლი პირველი, მუხლი მეორე ნაწილი აქ ერთი არის მუხლი პირველი არის მარტო, არა გვაქვს. შემდეგი არის საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მუხლი პირველი punktებზე არა გადავდივართ. მუხლი მეორე, ორი მუხლით არის სულ, არა გვაქვს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ.
მუხლი პირველი, მუხლი მეორე არ არის. საქართველოს კანონი ფსიქიატრიული დახმარების შესახებ ერთი მუხლი არის სულ. გვაქვს შენიშვნები? არა გვაქვს. შემდეგი პატიმრობის კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ აქაც ერთი მუხლია, მხოლოდ არა გვაქვს. საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ ბატონიკას აქვს შენიშვნა. კითხვა მექნებოდა. სამოქალაქოში? კი, სამოქალაქო ბაჟის ნაწილთან დაკავშირებით კითხვა მექნებოდა უბრალოდ ერთადერთი. ანუ მე პირველ მოსმენაზე ვერ მოახერხე მოსვლა, რომ ანუ და ზოგადად პოზიცია დამიფიქსირებინ, ანუ ძალიან კარგი ცვლილებებია და ჩვენ ზოგადად მივესალმებით ამ ცვლილებებს, რა თქმა უნდა. აქ ერთი კითხვა მექნებოდა, ანუ ეს პრინციპში ეს რაც არის, ეს ჩანაწერი ძალადობის მსხვერპლ ქალებს, რომელიც ძალადობის მსხვერპლებს ბოდიში, რომელიც ათავისუფლებს ან მოძალადის წინააღმდეგ მიმართულ მოთხოვნებზე, აქ ერთი ესეთი შემთხვევას გეტყვით და უბრალოდ კითხვა მექნებოდა და თუ რაღაცა მე შეიძლება არ ვიცი ან შენიშვნების ფურცელში ავსახოთ რომ ნუ მე რაღაც ნებაკარად გამოიხატოს თუ ფორმულებას არ შევცვლით. ანუ მაგალითად, როდესაც ქორწინების განმავლობაში არის შეძენილი ქონება და ანუ ხდება ხოლმე მეუღლეები ოჯახის წევრზე გაასხვისებენ ხოლმე ამას. ანუ ამ შემთხვევაში სარჩელი შედის ანუ ამ ხელშეკრულების ბათილად ცნობის და თანამესაკუთრედ ცნობის მოთხოვნით. ანუ თანამესაკუთრედ ცნობა ძირითადად მიმართული არის ხოლმე არა თვითონ მოძალადეზე, არამედ ვისაც არის გასხვისებული, ანუ ვინც არის შემძენი ამ ქონებას. მაგალითად, დედაზე გაასხვისებენ ხოლმე ამ მამაზე ან ოჯახის წევრზე. ანუ მოთხოვნის ეს ნაწილი, რომელიც ქონების უკან დაბრუნებას ეხება ნახევრის, მიემართება არა უშუალოდ მოძალადეს, არამედ ვისაც არის გასხვისებული. ანუ იდეაში მე ასე ვუყურებ და მე მგონი თქვენც ასე მოიაზრებთ, რომ ნუ მთლიანად სარჩელს ეხება, რომ გათავისუფლდეს. კი, მთლიანად სარჩელს ეხება. უბრალოდ ფორმულირებას მე სიმართლე გითხრათ ვერ ვფიქრობ, რომ რაღაცა შევცვალ, თუმცა არ ვიცი, ალბათ კარგი იქნება, რომ ან შენიშვნების ფურცელში დავაფიქსიროთ, რომ ეს რა თქმა უნდა მთლიან სარჩელს ეხება, რომ მე არ იყოს ეს განმარტებული ისე სასამართლოს მხრიდან, რომ ეს მხოლოდ მოძალადეს მიემართება და არა იმას, ვიზეც შემდგომ არის გასხვისებული და რაღაც ბაჟი არ მოითხოვოს მე სასამართლომ გასხვისების შემთხვევაში. ეს შეგვიძლია ავსახოთ. კი, შენიშვნების ფურცელში, იმიტომ რომ ფორმულირება მე მგონი ცოტა რთულად შესასრულო იქნება, ამიტომ ყველაზე კარგი ვარიანტი ეს იქნება. და თუ რაღაცა შეიძლება კანონმდებლის ნება, ესე განმარტებით მე იქნას ნახო. კეთილი. შემდეგ ინიციატივაზე გადავიდეთ, ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში ცვლილებები. ორი მუხლი არის სულ. არა გვაქვს კომენტარები. საქართველოს კანონი პოლიციის შესახებ. შემდეგი სახელმწიფო ბაჟის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ეს იყო ამ პაკეტით ბოლო საკითხი. ბატონრატი, თუ შეიძლება მე მაქვს მინდა თქმა ერთი საკითხის ანუ აღნიშვნა. პირველ რიგში ანუ აქ შენიშვნასთან დაკავშირებით ტექნიკურად არის გასასწორებელი ამოქმედების ვადები, ანუ ყველგან და ანუ ჩვენ რადგან ძალიან დიდი ხანია მუშაობდით ამ პროექტზე, ტექნიკურად 1 ივნისი ქონდა ბევრგან მითითებული როგორც ამოქმედება და მოსამზადებელი და ამ შემდეგ და ეს ყველაფერი შესაძლებელი ამას ანუ აუცილებლად აღნიშნავთ შენიშვნების ფურცელში. თუმცა უფრო ზოგადი საკითხი მინდოდა მეთქვა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ მაიკ გრანტს, რომელიც მობრძანდა დღეს და რომლის ძალიან დიდი მხარდაჭერით ესეთი დახვეწილი კანონი შეიქმნა, როგორიც შეიქმნა და მგონია რომ ძალიან ბევრ ადამიანს შვებას მისცემს ეს კანონი და განსაკუთრებული აქცენტი არის პრევენციაზე გაკეთებული და აქ ჩემი ღრმა, ასე ვთქვათ, რწმენა არის ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჩვენ თუ არ დავიწყეთ უფრო მეტი ძალისხმევის ჩადება პრევენციაში, ვიდრე უკვე მომხდარზე რეაგირებაში, ჩვენ გვექნება მუდმივი მზარდი რიცხვები ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის. ამიტომ მე მართლაც მოხარული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან ერთად, ბატონ მაიკ გრანტთან ერთად ჩვენ ვიმუშავეთ და დავდეთ საბოლოო პროდუქტი, რომელიც ასე ვთქვათ, განსაკუთრებული დატვირთვის და მნიშვნელობის მატარებელი არის და ყველა ადამიანს, ვინც ამაში მონაწილეობდა, რა თქმა უნდა, ჩვენი სტაფი, აი დათო განსაკუთრებული წვლილი შეიტანა ამ ამბავში, ასევე კობამ, კიდე ბევრმა ჩვენგანაც ვიადმაც კარგად იმუშავა, კიდე ძალიან ბევრმა ადამიანმა ნიკამაც თავისი წვლილი შეიტანა ამ საკითხის დახვეწაში. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და ბატონრატი თუ ექნება ჩვენ სტუმარს სურვილი იმისა, რომ
თვითონ თქვა დააფიქსიროთ თავისი მოსაზრება, თუმცა ამის ნებას ძალიან სიამოვნებით, მეც პირველ რიგში შევერთები მადლობის სიტყვებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკული ხალხის მხარდაჭერა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ადამიანის უფლებებზე ვლაპარაკობთ. მე საკუთარი გამოცდილებით ვიცი ამ მხარდაჭერის ფასი, იმიტომ რომ USAID-თან თანამშრომლობდი პარლამენტამდე ავალი წლის მანძილზე და ეს იყო ის თუ რამე კეთდებოდა შიშრომის პირთა მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში იყო USAID-ის დამსახურება და ამერიკელი ხალხის მხარდაჭერის დამსახურება და მოხარული ვარ რომ პარტნიორობა გრძელდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუნდაც იქნება ეს ქალთა მიმართ, ბავშვთა მიმართ თუ სხვა ნებისმიერი რისკის ჯგუფების უფლებების განმტკიცების პროცესში. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და თუ გაქვთ სურვილი, გთხოვთ მოგმართოთ. Good afternoon, everyone, and thank you for the invitation to attend this hearing. I really just have a few comments, and I want to start by congratulating this committee on a very efficient and an effective process, domestic violence laws, and putting into place rules that will help law enforcement and other agencies to combat this crime. It's been a very good job on your part, Sopo, and to the rest of you in this regard. And I think that your hard work has been shown by the lack of comments that came out today. I think that everybody involved and anyone that's interested in this topic will see that, in fact, you've done a very good job and encapsulated within your law or your draft law all the important parts of an effective strategy to combat domestic violence. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკომიტეტო მოსმენაზე მომიწვიეთ და ზოგადად ჩამრთეთ ამ პროცესში, რასაც ქვია კანონმდებლობის გაძლიერება, ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფხრელად. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო ქალბატონ სოფოს იმ ძალისხმევისთვის, რომელიც მან გასწია ამ სამუშაო პროცესში. ნამდვილად ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება იქნა ინიცირებული ამ საკანონმდებლო პროცესში, რაც ძალიან მნიშვნელოვნად შეცვლის ქალების მდგომარეობას და ხელშეუწყობს ოჯახური ძალადობის აღმოფხვრას, შემცირებას საქართველოში. დიდი მადლობა ამისთვის და მოხარული ვიქნები ვითანამშრომლო მომავალში. And I would just say that you will continue to receive the support of the U.S. Embassy, the United States Department of Justice, my resident legal advisor team, to continue all of your efforts to combat gender-based violence, to combat domestic violence specifically. And again, I just want to congratulate you on a process that was extremely well done, and we look forward to cooperating you with on other important topics in this area, in the area of human rights. მე კიდევ ერთხელ მინდა აღიქვათ დახმარება თანამშრომლობა ამერიკის საელჩოს მხრიდან, ჩემი გუნდის სამართლებრივი მრჩეველის გუნდის მხრიდან. წეღან გამომჩა რომ აქ ძალიან ცოტა კომენტარებია მეტყველებს თუ რამდენად დიდი შრომა გასწია ქალბატონმა სოფომ და მისმა გუნდმა ამ კანონპროექტის შექმნის პროცესში და რამდენად კარგად არის შემუშავებული და დახვეწილი იგი და იმედი მაქვს ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის, ოჯახური ძალადობის აღმოფხვრის და სხვა დანაშაულებთან მიმართებაში ერთობლივად. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო სოფო, გთხოვთ დაუბრუნდეთ. ბატონო, დიდი მადლობა ბატონ რატი და ბატონ მაიქს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ჩვენ რა თქმა უნდა მომავალშიც ვართ დაინტერესებული რომ იმ ტიპის ექსპერტიზა გქონდეს ჩვენ საკანონმდებლო და საზედამხედველო მუშაობაში, რომელიც საბოლოო ჯამში კონკრეტულ სიკეთეებში აისახება ჩვენი მოქალაქეების და ჩვენი ხალხის. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. მადლობა. კარგი, მაშინ ბატონ გიორგი კაკაურძეს მინდა თხოვო ასევე წარმოადგინოს ბიუჯეტის შესრულების ანგარიში, თუ შეიძლება მოკლედ ბატონო გიორგი.
დიდი მადლობა. შევეცდები მე ძირითად პარამეტრებზე გავაკეთო აქცენტი და თუ კითხვები იქნება, ამ კითხვებს უპასუხო შემდგომ. დავიწყებ ეკონომიკური პარამეტრებით, გასულწეს საკმაოდ კარგი პარამეტრები დაფიქსირდა. დავიწყებ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით. მოგეხსენებათ გასულწეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები მას შეადგინა 4.5%, ნომინალურ გამოხატულებაში ეკონომიკის მთლიანი მოცულობა იყო 41 მილიარდ 77 მილიონ ლარამდე, რაც შეეხება კვარტლების მიხედვით, პირველი წლის პირველ ნახევარში იყო უფრო მაღალი ზრდა, პირველ კვარტალში 5.2%, 5.6% მეორე კვარტალში, შემდეგ მესამე კვარტალი 3.7% და 4.5% მეოთხე კვარტალში წლიურად იყო 4.7%. რაც შეეხება ინფლაციას, გასულ წელს მოგეხსენებათ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი იყო 3%, წლიური ინფლაციის დონემ გასულ წელს შეადგინა 1.5%. ძალიან მნიშვნელოვანია საგარეო სექტორი ჩვენი ეკონომიკისთვის, საგარეო სექტორის კუთხით ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა საგარეო ვაჭრობა, გასულ წელს სავაჭრო ბრუნვამ შეადგინა 12 მილიარდ 473 მილიონი დოლარი, რაც 16.9%-ით მეტია წინა წელთან შედარებით. ექსპორტის მაჩვენებელი იყო 3 მილიარდ 355 მილიონი დოლარი, 22.6%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 9 მილიარდ 118 მილიონი დოლარი, 14.9%-ით მეტი. რაც შეეხება ტურიზმისგან მიღებულ შემოსავლებს, გასულ წელს საკმაოდ ზრდა ჰქონდა, ვიზიტორთა რაოდენობა გაზრდილია 10.2%-ით, რაც შეეხება ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს 3 მილიარდ 222 მილიონი დოლარი შეადგინა, დაახლოებით 19%-ით და 518 მილიონი დოლარით მეტია წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით. ასევე ფულადი გზავნილები გაზრდილია 4.7%-ით, შეადგინა გასულ წელს მილიარდ 350 მილიონ დოლარამდე. ყველაფერმა ამან ამ დადებით ტენდენციება ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რაც არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, გასულ წელსაც შეამცირა და 7.7% შეადგინა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. რაც შეეხება უშუალოდ ბიუჯეტის კუთხით, ნაერთ ბიუჯეტზე მოგახსენებთ რამდენიმე ძირითად პარამეტრს. პირველ რიგში ეს არის გადასახადები, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგეხსენებათ გასულ წელს გადასახადების გეგმა გავზარდეთ 10 მილიარდ 260 მილიონიდან 10 მილიარდ 500 მილიონამდე, ფაქტიური შესრულება იყო 10 მილიარდ 506 მილიონი ლარი, ანუ 100.1%. ასევე მნიშვნელოვანია ნაერთ ბიუჯეტში კაპიტალური ხარჯების შესრულების მაჩვენებელი 3.6 მილიარდი იქნა მიმართული კაპიტალური პროექტების დასაფინანსებლად და ამ ყველაფრის ფარგლებში ჯამში დეფიციტის მაჩვენებელი მივიღეთ 2.5%. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის კუთხით, სახელმწიფო ბიუჯეტის როგორც შემოსულობების, ასევე ხარჯვითი ნაწილი იქნება გადაჭარბებით შესრულებული. დავიწყებ შემოსავლებით 10 მილიარდ 595 მილიონ ლარზე მეტი იქნება მობილიზებული შემოსავლების სახით, დაგეგმილი მაჩვენებლის 1.3%-ია. მათ შორის გადასახადები შესრულდა 100.1%-ით, 9 მილიარდ 616 მილიონ ლარამდე იქნა მობილიზებული, გრანტები 404 მილიონი ლარი და 19.5%-ია შესრულების მაჩვენებელი, სხვა შემოსავლები 495.7 მილიონი ლარი და 114%-ია შესრულების მაჩვენებელი. პრივატიზაცია, ანუ არაფინანსური აქტივების კრება 101%-ია შესრულება და 101 მილიონ ლარს შეადგენს, ფინანსური აქტივების კუთხით 119%-ია შესრულების მაჩვენებელი, 119 მილიონი ლარი იქნა მობილიზებული. რაც შეეხება ვალების აღება დაფარვის კუთხით, ჩვენ გასული წლის განმავლობაში საშინაო ფასიანი ქაღალდების სახით მივიღეთ 422.3 მილიონი ლარი, 996.9 მილიონი ლარი მივიღეთ საინვესტიციო პროექტების დასაფინანსებლად, ხოლო ბიუჯეტის მხარდაჭერილი კრედიტების სახით მივიღეთ 458.4 მილიონი ლარი. რაც შეეხება ვალების მომსახურებასა და დაფარვას, ჩვენ საგარეო ვალების მომსახურებასა და დაფარვაზე მივმართეთ 983.6 მილიონი ლარი, ხოლო სახელმწიფო საშინაო ვალების წილში მივმართეთ 279.3 მილიონი ლარი. რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს, ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილის შესრულებამ შეადგინა 100.8%, 12 მილიარდ 590 მილიონ ლარზე მეტი იქნა გაწეული საკასო ხარჯი. ჩვენ თუ სამინისტროების მიხედვით გავყვებით, თითქმის სამინისტროების უმრავლესობას შესრულება აქვს 100%-იან მეტი. ძირითადად სამინისტროების მოგახსენებთ, ეკონომიკის სამინისტრო შემთხვევაში 98%-ამდე, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო შემთხვევაში 1.662
მილიონ ლარამდე იყო ათვისებული და 104.9%, იუსტიციის სამინისტრო 104.2%, საჯარო ხსოვრებისა და პრობაციის სამინისტრო 99.8%, საგარეო საქმეთა სამინისტრო 100%, თავდაცვის სამინისტრო 100.8%, შინაგან საქმეთა სამინისტრო 100.3%, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო 96.9%, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 101.1%, კულტურისა და სპორტის სამინისტრო 102.6%, მოგეხსენებათ შარშან საქმე იყო აღნიშნული სამინისტროები, ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებული პირთა განსახლებისა და ტოლობითა სამინისტრო 99.6%, ხოლო ჯანდაცვის სამინისტრო 100.7%. გარდა ამისა, მოგახსენებთ იურიდიული დახმარების სამსახურთან დაკავშირებით, გასულ წელს ათვისებამ შეადგინა 5.347.000 ლარი, 93.8% იყო შესრულების მაჩვენებელი და სახალხო დამცველის აპარატის შემთხვევაში საკასო ხარჯი იყო 7.315.000 ლარი და 122.6% იყო შესრულების მაჩვენებელი. ეს არის ის ძირითადი პარამეტრები, რაც 2018 წელს გვაქვს. თუ კითხვებია, რა თქმა უნდა, მზად ვარ კითხვებს ვიპასუხო. მადლობა ბატონ დიმა. მოგესალმებით. მაინტერესებდა აქ მესამე კვარტალში არის 3.7% ეკონომიკური ზრდა, რათია განპირობებული რომ დაიწია. და მეორე, მაინტერესებს ჩვენი ეროვნული ვალუტასთან დაკავშირებით რათი არის განპირობებული ესეთი თქვათ აი 2.68-ზე ვართ გაჩერებული. აი რატო არის ეს ჩვენი ვალუტის პრობლემა არის თუ ზოგადად დოლარის თემა არის მსოფლიოში? მადლობთ. Posłucham. დიდი მადლობა, რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას. მე ვისაუბრე თავიდანვე, რომ ეკონომიკური ზრდა წლის პირველ ნახევარში იყო გაცილებით მაღალი, 5.2% იყო პირველ კვარტალში და მეორე კვარტალში 5.6%. ძირითადად გამოწვეული იყო ჩვენ სავაჭრო პატრიოტულ ქვეყნებში შედარებით ნორმალური ეკონომიკური გარემოთი, თუმცა წლის მეორე ნახევრიდან მნიშვნელოვნად შეიცვალა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები ჩვენს მთავარ სავაჭრო პარტნიორებთან. შესაბამისად, საგარეო მოთხოვნა შემცირდა ჩვენს პროდუქციაზე, რამაც რა თქმა უნდა წმინდა ექსპორტის შემცირება გამოიწვია და ამან ყველაფერმა მოგცა ის, რომ მოთხოვნის შემცირებამ გამოიწვია ის, რომ 2018 წლის მესამე კვარტალში ეკონომიკური აქტივობა იყო შედარებით დაბალი, მეოთხე კვარტალში ცოტა უკეთესი იყო, თუმცა ვერ დაეწია წლის პირველი ნახევრის მონაცემებს და ჯამში შეიძლება ითქვას, რომ წლის მეორე ნახევრიდან საგარეო მოთხოვნის შემცირებამ გამოიწვია ის, რომ პირველ ნახევარში დაფიქსირებული დაახლოებით 5.3% ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არ შენარჩუნდა წლის მეორე ნახევარშიც. რაც შეეხება ვალუტის გასვლით 2.68 ეს არის კურსი, რომელიც დაფიქსირდა კონკრეტულ პერიოდში წლის ბოლო დღეს. ეს რა თქმა უნდა შეიძლება სხვადასხვა ყოფილიყო წინა დღესაც და მომდევნო დღესაც, ზოგადად კურსის ფორმირებაზე გავლენას რა თქმა უნდა ახდენს დოლარის ინდექსი, თვითონ რამდენად ძლიერია დოლარი, ამავდროულად ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების კურსები, ვინაიდან ჩვენ ძირითადად ჩვენი კურსი დამოკიდებულია სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან ურთიერთობაზე, ვინაიდან მათთან ხდება ექსპორტ-იმპორტის გავლით და როგორც საქონლის ასევე მომსახურების ექსპორტ-იმპორტის გავლით ჩვენი კურსის ფორმირებაც. რაც კარგია გასულ წელს, რაც წინა წელთან შედარებით გაუმჯობესებულია, მე ვახსენე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ის რაც ჩვენ კურსზე ყველაზე მეტად მოქმედებს და ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. ჩვენ მქონდა 2016 წელს 13%-ზე მეტი იყო დეფიციტის მაჩვენებელი, 2017 წელს შემცირება მოხერხდა და დაახლოებით 8.8%-ის ფარგლებში იყო, 2018 წელს კიდევ უფრო გაუმჯობესდა და 7.7% იყო. ჩვენ იმისთვის, რომ შედარებით სტაბილურად ვიყოთ, უქმდება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 5%-ზე ნაკლები, რაც უკვე მოგცემდა საკმაოდ კარგ მაკროეკონომიკურ სურათს, სტაბილურად ამის მიღწევას რა თქმა უნდა დრო ჭირდება, ვინაიდან ამისთვის აუცილებელია საექსპორტო პროდუქციის პირველ რიგში მნიშვნელოვანი ზრდა. ჩვენ მოგეხსენებათ ბაზარი საკმაოდ დიდი გვაქვს, ის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების ფარგლებში, თუმცა არც ბევრია საექსპორტო პროდუქციის მოცულობა, შესაბამისად ექსპორტის მაჩვენებელი უნდა გაიზარდოს და თუ ჩვენ მივახცევთ, რომ 5%-ზე ნაკლები იქნება დეფიციტის მაჩვენებელი, ეს უკვე გაცილებით სტაბილურ მაკროეკონომიკურ სურათს მოგცემს, ვიდრე დღეს გვაქვს. დიდი მადლობა. მადლობა, მგონი ბატონ გიორგი, მეტი კითხვა აღარ არის, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კეთილი. ბატონ გოგა გულორდავას მინდა ვთხოვ, წარმოადგინოს თავისი პროექტი.
მოგესალმებით კოლეგებო. მოდის გიხდით რომ რიგითობის ცვლილება მოგვიწია, უბრალოდ დარგობრივზე გადიოდა პარალელურად და რამოდენიმე წუთით ავწდით, ამიტომ ხალხო ამჟამად მოდის გიხდით ამისთვის. წარმოგიდგენთ საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის ცვლილებების პაკეტს და ასევე გამომდინარე ამ ცვლილებებიდან საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსში ცვლილებების პაკეტს მე მოკლედ მოგახსენებთ ზოგადად ცვლილებების შინაარსს, ასე ვთქვათ. ეს არის პირველ რიგში დავიწყებ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსიდან, რომელიც დედაქალაქს თბილისის მუნიციპალიტეტზეა საუბარი ამ ცვლილებით ანიჭებს უფლებამოსილებას საქართველოს დედაქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში განლაგებული კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დათვალიერების მიზნით ტურისტული საქმიანობის განმახორციელებელი ფიზიკური ან იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული ავტობუსების M2 და M3 კატეგორიების ამ კატეგორიებზე არის მხოლოდ საუბარი და იგივე საქმიანობის განმახორციელების სხვა სატრანსპორტო საშუალების მარშრუტების დამტკიცებას. ანუ რას გულისხმობს ეს ცოტა უფრო მადრო განმარტო დღევანდელი მოცემულობით კანონმდებლობა, ასე ვთქვათ, დედაქალაქ ეს რეგულაციის ასე ვთქვათ მიღმა არის დარჩენილი და არ იძლევა შესაძლებლობას თვითმმართველობამ და ამ შემთხვევაში თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ განსაზღვროს ეს მარშრუტები დაადგინოს და რას გვაძლევს ამისი დღეს ან განსაზღვრა ან არ დადგენა. ერთი იმას რომ თქვათ ამ საქმიანობის განმახორციელებელი ნებისმიერი პირი იმოძრავებს ამ დადგენილი მარშრუტის ფარგლებში, რომლებსაც შეიძლება რომ მიიღოს უფრო მეტი თქვათ შეღავათი ვიდრე დღეს ჩვეულებრივ საგზაო მოძრაობა და საგზაო ასე ვთქვათ გადაადგილება გულისხმობს იგივე დგომის, გაჩერების, ქუჩებზე საპირისპირო შეიძლება მიმართულების შესვლით იგივე ბასლაინების ასე ვთქვათ ზოლი და რგოლი ფართოვდება დედაქალაქში ვხედავთ და იგივე ბასლაინზე შესვლის და ასე შემდეგ, რითაც ასე ვთქვათ ის ორგანო და ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი, რომელსაც პირდაპირ ეხება ეს და სხვა ბევრ საკითხებთან ერთად მასშია ერთმანეთთან თქვათ იგივე ეს გადაადგილება და სხვა უამრავი საკითხი, რომელიც ამ მარშრუტებს და ასე შემდეგ უკავშირდება, იქნება ინფორმირებული რომ პირობითად ამ მარშრუტზე რამდენი პირი გადაადგილდება რა სახის ტრანსპორტით და ასე შემდეგ და მეორე მხრივ ის ადამიანები, ვინც სურთ და უნდათ რომ ეს სარგებელი მიიღონ და ამ დამტკიცებული ასე ვთქვათ მარშრუტის ფარგლებში გადაადგილდნენ, თავის მხრივ იქნებიან ინფორმირებული მუნიციპალიტეტის მერიის მხრიდან თქვათ თუ ამ მარშრუტზე ხვალ ან პირობითად რა ვიცი იმ გარკვეულ დროის მონაკვეთში, როცა მათ უნდა განახორციელონ გზავთა გადაყვანა და იგეგმება ან ქუჩის გადაკეტვა, რეაბილიტაციის ან სხვა სამშენებლო სამუშაოების თუ ასე შემდეგ მიზნით ეს არის ის მოცემულობა, რომელიც თანხვედრაშია და არის ორივე მხარის, როგორც სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში ჩვენი დედაქალაქის, ასევე იმ ადამიანების ინტერესებში, ვინც ეწევიან აღნიშნულ საქმიანობას. ეს ასევე ეხება თქვენი ცით რომ ძალიან ბევრ სასწავლო დაწესებულებას, კერძო სკოლები მყავს ხედველობაში და იმ ბავშვებს, ვინც სწავლა-განათლებას იღებენ, ესეთი ტიპის დაწესებულებებში ემსახურება ტრანსპორტი, რომელიც ასევე დღევანდელი მოცემულობით მათი გადაადგილების მარშრუტები და ასე შემდეგ არის შეუთანხმებელი. ამ რეგულაციის ჩარჩოებში ჯდება და ანუ ამ ფარგლებში ჯდება ასევე ასეთი ტიპის გარდა ტურისტულისა ასეთი ტიპის გზავრთა გადაყვანა, რაც ვთვლი რომ კარგი ინიციატივაა ზოგადად სხვა კომიტეტებზე გაისმა თქვათ და მე აქვე მინდა ამოვწურო რომ რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტი გამოირჩევა ესეთი ტიპის ინიციატივებით. ეს არის ნამდვილად თბილისის მერიასთან შეთანხმებული პროექტი
გამოირჩევა ესეთი ტიპის ინიციატივები, რომლებიც მოდის ადგილობრივი თვითმმართველობიდან და ამისთვის ჩვენ ძალიან ბევრი ფორმატი გაგვაჩნია საურთიერთობო და სასაუბრო და ამ ფორმატების ფარგლებში წამოჭრილი ასე ვთქვათ საკითხების გავლის, შეჯერების და ასე შემდეგ შედეგად ეს არის პირველი კანონპროექტი, რომელიც ასე ვთქვათ შეჯერებული პოზიციების შედეგად იქნა დაინიცირებული. ასე რომ ეს კითხვაც თუ არსებობდა, ანუ ამაზეც მინდა აქვე დამიფიქსირებინა ჩემი პოზიცია. შესაბამისად, ადმინისტრაციულ სამართალდამხმარებლობათა კოდექსის ცვლილებები მოყვება იმას, თუ დღევანდელი მოცემულობით რაც აქვს, განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, თუ ამ შეთანხმებულ მარშრუტს არ ღვევს ესა თუ ის პირი, მაშინ ხდება შესაბამისი სანქციების დაწესება და ეს არის დღევანდელი მოცემულობით ანალოგიური, ასე ვთქვათ, რეგულაციის სფეროში მოქმედი სანქციების ფარგლებში, ეს არის ჯარიმა 100 ლარის ოდენობით. ეს არის ძირითადი პრინციპები, რაც მოცემულ კანონპროექტებს ეხება. კითხვების შემთხვევაში მზად ვარ გიპასუხოთ. მადლობა, ბატონო გოგა, ბრძანეთ. მოგესალმებით, ვასილ აბულაძე, ქალაქ თბილისის მერია. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მინდა დავაფიქსირო მერიის პოზიცია, რომ აღნიშნულ კატეგორიის პირებთან, ვინც არის ჩართული აღნიშნულ საქმიანობაში, მოხდა შეხვედრა თბილისის მერიაში და აღნიშნული პირები ელოდებიან აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებას, რომ მათ ჩვენ ხელი შეუწყოთ აღნიშნული საქმიანობის უკეთ განხორციელებისთვის და დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა და გადაგიხადოთ. მადლობა. დიდი მადლობა. მე მგონი აქ რაიმე წინააღმდეგობა არ არის, პირიქით დადებითი ცვლილებები არის და რა თქმა უნდა ბატონ გოგა ჩვენ დაუჭერთ იმ რეფორმებს მხარს, რომელსაც თბილისის მერია ახორციელებს. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. და ბოლო საკითხი დღის წესრიგით ეხა როგორც მაცნობას შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერ გამოაქვს იარაღის შესახებ კანონი. ქალბატონი ირინა ფუტკარაძეს მინდა ვთხოვო, ქალბატონო ირინა ძალიან მოკლედ რომ წარმოადგინოთ საზმაოს ანგარიში. ბატონო მე გულისხმობ, რომ არათანაზომიერად გრძლად არ წარმოვადგინოთ თორე, ანუ გავიაროთ რაც საჭირო არის და ვიმუშაოთ, არ არის პრობლემა, უბრალოდ აი მოხსენების დროს რომ ძალიან არ ხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი და ფართო ანგარიში არის და შეიძლება მთელი დღეც თქვენ არ გცალიათ ქალბატონო და არა, თქვენ თუ თქვათ რაიმე პრობლემა გაქვს მართლა საკითხთან დაკავშირებით და ანუ დრო არ ყოფნით ხო, შეგვიძლია გადავდოთ კიდეც, არ ვიცი, ხა შევათანხმოთ თუ გნებავთ, ხო, მაგრამ ხო, არ ვიცი, ანუ თუ გნებავთ, დავიწყოთ და თუ ვერ მოვასწრებთ, გავაგზავნოთ სხვა დროს, ეგეც შეიძლება, ხო? ანუ რა დროც აქვს, თუ შეიძლება თქვენ კითხვებს გაეცეს ახლა პასუხი ამ დროშიც, რასაც ქალბატონი ირინა წარმოადგენს. კარგით, გთხოვთ ქალბატონო ირინა. მე ვეცდები მოკლედ, თუმცა ამომწეურავად წარმოგიდგენოთ 2018 წლის ანგარიში. პირველ რიგში ყურადღებას გავამახვილებ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის როგორც ინსტიტუციისთვის 2017-18 წლები ეს იყო მასშტაბური რეფორმების პერიოდი, რომელიც მოიცავდა როგორც ტექნიკურ, ასევე პროგრამულ სიახლეებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პირველი არხის ისტორიაში 2018 წელს პირველად დაიწყო ტელევიზიის სრული ტექნიკური გადაიარაღების პროცესი, შესაბამისად მომზადა საქართველოს პირველი არხის ტექნიკური და ტექნოლოგიური გადაიარაღების აღმოქმედო გეგმა. ამისთვის დაგჭირდა 45 მილიონი ლარის ესხის აღება. 2018 წელს დაგეგმილი იყო და განსაზღვრული იყო გარკვეული თანხის ტექნიკის შეძენა, ეს გახლავთ 3 მილიონი ლარი, ხოლო 2019 წლის ბოლომდე დარჩენილი თანხით მთლიანად მოხდება პირველი არხის გადაიარაღება, ტექნიკური გადაიარაღება. როგორც აღნიშნა, 2018 წელი მოიცავდა ასევე პროგრამულ სიახლეებს და 2018 წლის ეთერში ჩაშვებული იყო სატელევიზიო პროექტები, რანინა ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი, მარტივი ლოგიკა, ხანმოკლე მე-20 საუკუნეს ცვანციკას ონლაინ გაკვეთილები, 24 ეპიზოდიანი სატელევიზიო პროექტი, ფეხბურთის ლოგიკა, მოთელვა, ახალი დღე.
ასევე ყურადღებას გავამახვილებ ტელეფილმების მიმართულებაზე. 2018 წელს ჩაშვებული იყო დოკუმენტური ფილმები, ხეთევან წამებულის კვალდაკვალ, ვიკინგები, მეშალვა ნუფო ცუბიძე, უკომენტაროთ ეპოქის ფრაგმენტები. რაც შეეხება 2017 წელს დაწყებული და 2018 წელს წარმატებით გაგრძელებული პროექტების ჩამონათვალი გახლავთ ფერმა, ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ, პირადი ექიმი რიმალაზონია, რეალური სივრცე, აკუსტიკა, წიგნების თარო. 2018 წელს წარმოება დაიწყო და 2019 წელს ეთერში ჩაეშვება შემდეგი პროექტები: დოსიე, ღამის შოუ, რასად როდის, რანინა, მასტერშეფი, მუსიკის 12 მოციქული, ხალხური სიმღერის გაკვეთილები. რაც შეეხება მხატვრულ და დოკუმენტურ ფილმებს, რომლის წარმოება დაიწყო 2018 წელს და 2019 წლისთვის არის ზოგი ნაწილი ჩაეშვა გადაცემაში, ხოლო ნაწილი 2019 წლის ბოლომდე უკვე ჩაეშვება. ეს გახლავთ რემისია, შარდენი, ჯამბაზის კალენდარი, უშგული, ჩემი სამოთხე, ზვანელი, ივანე ბერიტაშვილი, თემურ ჩხეიძე, სტოქსი, საიდუმო კარტოტეკა, პრესა და ერი, თბილისის კართან დაკარგული წიგნები, იდეალური დედა. როგორც ხედავთ, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბადე დაკავებული ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი და ვაწარმოებთ ძალიან ბევრ მრავალფეროვან სხვადასხვა გადაცემებს და პროექტებს. უნდა აღინიშნოს, რომ 2018 წელი პირველი რადიო პირველი არხის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი იყო, განახლდა და ცალკე სტრუქტურულ ერთეულად ჩამოყალიბდა პირველი არხი და ასევე განახლების ფარგლებში 2018 წელს შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელმაც შეასრულა მთელი რიგი სამუშაოები, შეისწავლა ახალ მაუწყებელთან სამოუწყებელ ბადესთან არსებული გადაცემების პროექტების თავსებადობა, პროექტების ნაწილი გადაფორმატების ფაზაში გადავიდა, ხოლო ნაწილი დაიხურა. 2018 წლების საათერო სეზონისთვის რადიო პირველმა არხმა გამოაცხადა გადაცემების კონკურსი და შესარჩევ კონკურსში გაიმარჯვა სულ 12-მა პროექტმა. ეს გახლავთ მუსიკის 12 მოციქული, ისი ბემოლ ვიტამინი, რადიო კალენდარი, აკუსტიკა, ისტორიის გაკვეთილები, არტნიუსი, ჩვენი ფერმა, ღია ფანჯარა, უცნობი მუსიკა, მთელი ეს როკი, ჯაზოფრენია, უცხოეთის დაიჯესტები. პირველი არხის ერთ-ერთ ძირითად პრიორიტეტს ფუნქციონირება წარმოადგენს აღსანიშნავია პორტალი 1TVG, წელიწადზე მეტია 1TVG მოსახლეობას 7 სხვადასხვა ენაზე სთავაზობს ინფორმაციას, ახალი ამბების მობილური აპლიკაცია და მოქალაქე რეპორტიორის აპლიკაცია, Android-ის პლატფორმაზე მომუშავეს მმართველებისთვის შესაძლებელია, ასევე 4 ელექტრონული ჟურნალი პირველი არხის დღევანდელი დღეა. ძალიან დახუნცლული იყო სპორტული მიმართულება 2018 წელს და იცით, რომ საერთოდ საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ მიმართულებით, სპორტული მიმართულებით, სხვადასხვა ჩემპიონატების, ევროპის იქნება მსოფლიო ჩემპიონატების მიმართულებით წამყვან პოზიციებზეა და რეალურად ლიდერი არის. გამოყოფდი რამდენიმეს ეს გახლავთ მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც 2018 წელს ივნისსა და ივლისში გაიმართა და დაეთმო 64 მატჩის პირდაპირ ტრანსლაცია მოხდა. ასევე 2018 წლის მიწურულს მაყურებელ შევთავაზეთ მსოფლიოს წლის საუკეთესო ფეხბურთელის და ნომინანტების დაჯილდოების ცერემონიალის პირდაპირ რეპორტაჟი შვეიცარიიდან. ეს 2 საათი გრძელდებოდა. პირველად ჩატარდა ფეხბურთში UEFA-ს ერთა ლიგის გათამაშება, საქართველოს ნაკრების 6 თამაში გადაიცა პირდაპირ ეთერში საერთო ქრონომეტრაჟით 11 საათი, ასევე წინა სამატჩო მიმოხილვების 3 გადაცემა, სულ 1 საათი და 30 წუთი, დიდი საკმაოდ მოცულობითი ქრონომეტრაჟი 10 საათი დრო დაეთმო წყალბურთს, ფრენბურთი 7 საათს შეადგინა ქრონომეტრაჟმა, აჭარაში გამართული მსოფლიოს საჭადრაკო ოლიმპიადის გახსნის პირდაპირ ტრანსლაცია გადაიცა, პირველი არხით ქრონომეტრაჟი გახლდათ 1 საათი და 30 წუთი. ასევე ამ პერიოდშივე მომზადა მიკროფილმები, 9 მიკროფილმი მომზადა კალათბურთის მიმართულებით,
ქონდა ისეთი 13 საათიანი გაშუქებით ქრონომეტრაჟი 13 საათი შეადგენდა გადაცემები სპორტის 360 გრადუსი რომელიც 2 აპრილიდან 11 ივნისის ჩათვლით ყოველ ორშაბათს კვირის მნიშვნელოვანი თემებით ანალისტუმართან ერთად სხვადასხვა ჩანახატებსა და პორტრეტებს მათ შორის სუმოძიოდო ფეხბურთი, ფარიკაობა, კალათბურთი, პარაფარიკაობა, მთამსვლელობა, რაგბი, სამთო სათხილმო სპორტი და ასე შემდეგ. სულ 11 გადაცემა გავიდა ეთერში, ქრონომეტრაჟი შეადგენდა 11 საათს. მნიშვნელოვანია სპორტი მოამბეში, მოამბის 21 საათიანი გამოშვების სპორტის ბლოკი 5-7 წელი იცით რომ ყოველთვის სპორტზე ეთმობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის 2018 წელი ვინაიდან 2018 წელს ჩვენ გვიფიქსირდება დაგვიფიქსირდა რეიტინგის მატება იცით რომ 2017 წელი ვინაიდან ისეთი იყო ძირითადად მექანიკური პროდუქცია გადიოდა ვინაიდან საკმაოდ სერიოზული რეფორმირების პროცესი დაიწყო ბუნებრივია იმ პერიოდში ჩვენ საკმაოდ დაბალი 1.6 რეიტინგი ჰქონდა, ხოლო 2018 წელს რეიტინგმა იწია და ბუნებრივია დღეისთვის 4 და 6 გვაქვს რეიტინგი და ეს ჩვენთვის საკმაოდ მაღალი მონაცემია, თუმცა ჩვენ მუშაობთ, რომ 2019 წლის ბოლომდე და შემდგომ წლებში მოხდეს რეიტინგის ბევრად მკვეთრი ზრდა და არ შეჩერდეს მხოლოდ ამ დღეს არსებულ ნიშნულამდე. მნიშვნელოვანია რომ 2018-19 წლების სატელევიზიო სეზონზე ეთერში დაბრუნდა წინა სეზონების ძალიან ბევრი გადაცემა ეს გახლავთ ილუზიანი ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ კაცები აკუსტიკა აქტუალური თემა მაკაცინცაძესთან ერთად 42 პარალელი რეალური სივრცე პირადი ექიმი მარტივი ლოგიკა ხარ თუ არა მე-6 კლასელზე ჭკვიანი წიგნების თარო და მე გავშალო დაუწყეთ საქართველოს ვარსკვლავი 5 იანვარში შევიდა გადაცემა 2019 წლის თოქ-შოუ პირველი აუდიტორია ღამის-შოუ პირველზე დავით ეთგენიძის საავტორო გადაცემა მუსიკის 12 მოციქული პატა ქურდაძის საავტორო გადაცემა დოსიე ტელესერიალი იდეალური დედა ხალხური სიმღერის გაკვეთილები რანინა ბიზნეს პარტნიორი აგრეთვე 2018 წლების სეზონზე ეთერში განთავსდა შიდა წარმოების შემდეგი დოკუმენტური ფილმები ინტერაქტივი დელფინარიუმი უცხო გივი მარგველაშვილი შავთეთრი ოთარი იოსალიანი ვერიკო მნიშვნელოვანია რომ 2019 წლის 11 მაისიდან ეთერში შედის უпроსტად შევიდა კულინარიული მეგაშოუ მასტერშეფი ხოლო ასევე უკვე ეთერში შევიდა ქართული სერიალი ვაკანსია მკვლელის თანამდებობაზე. როგორც გითხარით 25 მაისიდან სატელევიზიო ეთერში გადაცემა რა სად როდის. კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას რომ საკმაოდ მოცულობითი და ძალიან ბევრი სხვადასხვა გადაცემები გვაქვს, ამის გარკვეული ვალდებულებაც გვაქვს ჩვენ დეკლარირებული. ეხლა რაც შეეხება ბიუჯეტთან დაკავშირებით 2018 წლის ბიუჯეტით მაუწყებლის შემოსავლები დაგეგმილი იყო 50.225.567 ლარის დონეზე, საიდანაც 44.653.000 ლარი იყო საბიუჯეტო დაფინანსება, ხოლო 5.612.517 ლარის მიღება დაგეგმილი იყო კომერციული საქმიანობიდან წინა წლიდან გადმოყოლილი ნაშთის გათვალისწინებით. რაც შეეხება საკასო შემოსავლებს 2018 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიიღო 44.653.000 ლარის დაფინანსება, ხოლო კომერციული საქმიანობიდან 4.256.041 ლარის მობილიზება შეძლო. ჯამში 48.889.041 ლარი. ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 2018 წელს დაგეგმილი იყო, როგორც აღნიშნა 50.255.567 ლარის დონეზე, წლის განმავლობაში ფაქტობრივად გაწეულმა ხარჯებმა შეადგინა 47.827.561 ლარი, საიდანაც 44.652.916 ლარი დაიხარჯა ბიუჯეტიდან გამოყოლილი სახსრებიდან, ხოლო 3.184.645 ლარი კომერციული შემოსავლებიდან. ყურადღებას გავამახვილებ მოკლედ ხარჯვით ნაწილზე.
რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს, სადაც გეგმასთან შედარებით 2.428.016 ლარით ნაკლები დაიხარჯა. აქ შეიძლება გამოიყოს რამდენიმე მსხვილი მიმართულება, სპორტის სიგნალები და ლიცენზიები, რომელიც გადავიდა 2019 წელს და ჯამი არის 130.045 ლარი, მექანიკური პროდუქცია აქ მოხდა ეკონომია 498.460 ლარის, ასევე ევროვიზია, აქაც ეკონომია მოხდა 179.087 ლარი. ტექნიკის შესყიდვები, ეს გახლავთ წვრილი ტექნიკა, სათადარიგო ნაწილები, აქაც მოხდა გარკვეული ეკონომია 115.575 ლარის. საკონსულტაციო საინჟინრო მომსახურება გადავიდა 2009 წელს და ეს გახლავთ 314.250 ლარი და დღეს ეკონომია მოხდა 509.872 ლარი. ამიტომზე დავასრულებდი და შეკითხვებზე. კი ბატონო, მადლობა. გავთ ნადას ქონდა კითხვა მგონი. ხოთ. მადლობთ. ნამდვილად მრავალფეროვანი გადაცემებია და ცდილობს პირველი არხი, რომ ბოლოს და ბოლოს მოხდეს რეფორმირება, მაგრამ რაღაცა მაინც ვერ გრძნობთ ჩვენ ამ რეფორმირებას. მე რაც ჩემი თავი მახსოვს, 92 წელს გავხდი დეპუტატი პირველად. და მაშინაც იყო აქტუალური ეს თემა, რომ საზოგადოებრივი არხი საჭიროებს სერიოზულ რეფორმირებას. იმის მერე სულ რეფორმებზე საუბრობ ჩვენ საზოგადოებრივ არხზე. მაგრამ მაინც და მაინც არ შეინიშნება რაღაცა. ეხლა მე რა მაინტერესებს ქალბატონო თავმჯდომარე კომიტეტისა. ეს ანგარიში გამოვა სესიაზე, ასეა? და ბატონი ვასილ მაღლაფერიძე თუ მობრძანდება? თუ თქვენ წარმოადგენთ ტელევიზიას სესიაზეც, იმიტომ რომ მე საგანგებოდ მინდა მოვიწვიო ეს ადამიანი და ეხლა წინასწარ გეტყვით რა მიზეზით თქვენ გადაეცით. მობრძანდება, ჩვენ საგანგებოდ ვითხოვთ ამას, რომ ხელმძღვანელი მობრძანდეს? პირველ პირს უნდა ვესაუბროთ პარლამენტში. ეს არ არის ჩვენი კომიტეტის პრეროგატივა. კომიტეტის არა, დეპუტატები ხო ვართ ჩვენ. დეპუტატები რომ მოვითხოვოთ პირველი პირი მობრძანდეს სესიაზე ამ საკითხის განსახილველად, აბსოლუტურად ლეგიტიმური და ადეკვატური და საზოგადოება არს ეხება ბოლოს და ბოლოს საკითხი და არა კერძო ტელევიზია. დიახ. ეს შესაძლებელია. ეს ჩვენ ეს საკითხი დავაყენოთ. ხო მეთანხმებით ბატონო კოლეგა თქვენ. მე მგონი დამეთანხმეთ. ეს ერთი. აი მე შეიძლება ვარ ძალიან ემოციური ადამიანი და გადავაჭარბებ ახლა. მაგრამ აი მხოლოდ ამ ფრაზის გამო რასაც აქ ეხლა კი არა, პირველად რო გავიცანე თქვენ ანგარიშს არ მივიღებ ამ ანგარიშს და ძალიან გავბრაზდები. რატომ? ცხადია პირველ რიგში მე მაინტერესებდა თავი მაუწყებლის შინაარსობრივი პრიორიტეტები. ცხადია. არსი რო დავიჭირო, ხო? აი ნახეთ. 3:1. პირველი აბზაცი არა, მეორე აბზაცი. პროდუქციაში აისახოს სოციალური პრობლემები, განსაკუთრებული აქცენტით მოწყვლადი ჯგუფების პრობლემებსა და საჭიროებაზე, კეთილი და პატიოსანი. ბ. რიგითი მოქალაქის პრობლემა და ასე შემდეგ. და ნახეთ, გარკვეული ჩამონათვალის მერე მე ხდება ასეთი სიტყვა გულში პირდაპირ და თავში. სხვა ორი წერტილი. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, ეს არის დ. ტერიტორიული მთლიანობის საკითხები. ძიმე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესები, ოკუპირებულ და მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა, მათ შორის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. სხვა არის ეს, ხომ ჩვენ საზოგადოებრივ ტელევიზიაში? არის სხვა. არა, კაი, დავანებოთ ამ ჩანაწერს თავი. ეს ფორმალობაა, ვთქვათ. შინაარსობრივადაც ეტყობა ტელევიზიას, რომ არც გულში გვიდევს ჩვენ ეს, არც თავში გვიდევს ეს ჩვენ და პრიორიტეტად საერთოდ ვერ ვხედავთ, რომ
პირველი არხი მაინც უნდა ემსახურებოდეს ქვეყნის გამთლიანების საკითხს თავიდან ბოლომდე. ამით უნდა იხსნებოდეს ჩვენი არხის მუშაობა და ამით უნდა მთავრდებოდეს. იგივეს ვეუბნები მე ჩვენს მშობლიურ პარლამენტს, რომელიც სულ არ არის მშობლიური პარლამენტი, ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისა. სანამ ჩვენ ასეთ მიდგომას გნებავთ ჩანაწერებში, გნებავთ ფაქტობრივად, არ მივახცევთ, არაფერი წინსვლა არ გვექნება ამ საკითხში ხალხო. არ მიიღოთ ეს თქვენ პირად რაღაც იმაზე. და ბატონ ვასილ მაღლაფერიძის მე ბევრჯერ მივმართებ საპარლამენტო ტრიბუნიდან, მაგრამ პასუხი რაღაცა არ ჩანს. იმიტომ რომ უმრავლესობის დეპუტატი არა ვარ, ბატონ ვასილ? და ოპოზიციის დეპუტატი რო ვარ, იმიტომ არ არის რეაქცია თქვენი მხრიდან? ეს პირველი, მეორე სპეციფიკური საკითხი ორი მაქვს. მე ვითხოვ რომ უპირველეს პრიორიტეტად იყოს ეს საკითხი ჩაწერილი თქვენს ანგარიშებში და არა მხოლოდ ანგარიშებში, ფაქტიურადაც ესე იმუშაოთ, მაგრამ ამისთვის ჩვენ გვჭირდება მაღლაფერიძესთან საუბარი. მეორე, იცით თქვენ აფხაზეთის ტელევიზიის ამბავი და რა მდგომარეობაშია ის. ესე იგი, ამ ხელა რეგიონი 550,000 ადამიანი ცხოვრობდა აფხაზეთში ომამდე. გამოდევნილია ნახევარზე მეტი მეძზე. არა გვაქვს ჩვენი მაუწყებელი და რაღაც 20 წუთი როა რაღაც მეორე არხზე რო იყოს სათხე რა არ შეიძლება რომ ამ ბადეში ჩავსვათ საზოგადოებრივი პირველი არხის ბადეს მივცეთ კვირაში 1 საათი მაინც ამ ხელა რეგიონს არ შეიძლება მივცეთ ჩვენ დრო ეს პირველი მეორე ძალიან ბევრმა ადამიანმა მთხოვა გამეჟღერებია ეს თემა ვაჟღერებ ეს არის საზოგადოების ძლავრი მოთხოვნა, არა ის ჩემი რაღაცა ადამარშანიას კაპრიზი. რატომ არ გძელდა, რატო გაუქმდა გადაცემა გააგრძელე საქართველოს ისტორია საზოგადოებრივ არხის მაუწყებელზე. უამრავი ადამიანი მე მეკითხება, მე მაბარებს რომ კითხეთ და დააყენეთ ეს საკითხი. აგერ გეკითხებით, აგერ ვაყენებ ამ საკითხს. გამიგეთ ჩემი გულის ტკივილი მე ეს ჩემთვის არ არის ფორმალობა თუ ჩვენ აზროვნება და მიდგომა არ შევცვალეთ და ტელევიზიის ნიშნულობა და ეფექტიანობა ხა ამაზე აქ არ ვისაუბრებთ რამხელა ძალა აქვს ტელევიზიას რამხელა ბერკეტია ტელევიზია ვიცით ალბათ ჩვენ ყველამ დიდი ხანია მადლობთ ყურადღებისთვის მადლობა ქალბატონო ისე რაც შეეხება ამ გაგრძელება საქართველოსთან დაკავშირებით ჩვენ შარშანაც იყო როდესაც პლენარულ სხდომას წარმოვადგენია ანგარიში მაშინაც იყო შეკითხვები დიახ და არაერთი შეკითხვა იყო უბრალოდ ეს სამეურვეო საბჭოს პრეროგატივას ცილდება მენეჯმენტი იღებს გადაწყვეტილებას მენეჯმენტი ყოველწლიურად აცხადებს კონკურსს არის ზოგიერთი გადაცემები იხურება შემოდის ახალი გადაცემები და აქედან გამომდინარე უკვე რატო გაჩერდა ეს გადაცემა რატო არ არის ეთერში მე ამაზე კონკრეტულ პასუხს ვერ გეტყვით გამომდინარე იქიდან რომ ახალი კონკურსების საფუძველზე შემოვიდა სხვა გადაცემები და დაიხურა ეს იქ იყო საუბარი როგორც რეიტინგზე ისევე მაღალ ბიუჯეტზე როდესაც დავინტერესდით თუმცა ამაზე გეთანხმებით რაღაც საკითხები და მეც ვიქნები მოხარული ჩემთან ერთად რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი იყოს წარმოდგენილი იმიტომ არის რაღაც გარკვეული კითხვები რაც პრიორიტეტებთან დაკავშირებით ანგარიშვალდებულია სამეურვეო საბჭო რომ გაქცევთ ნებისმიერ შეკითხვაზე პასუხი მაგრამ არის საკითხები რომელიც კონკრეტულად ხშირ შემთხვევაში შარშანდელი გამოცდილებიდან ძირითადი შეკითხვები უფრო მენეჯმენტს ეხებოდა ჩემი სრულიც იქნება რომ ბუნებრივია პლენარულ სხდომაზე ჩემთან ერთად იყოს მენეჯმენტის წარმომადგენლები რომლებიც ყველა დასმულ შეკითხვას თქვენს მიერ გაცემს პასუხს მადლობა დაასრულეთ ერინა კარგი ძალიან კარგი დიდი მადლობა ესე იგი ამ ჩემ ტირადაზე ეს მიპასუხეთ ხოლმე თქვენ რაც შეეხება მენეჯმენტი უნდა დავპატიჟოთ სესიაზე? თქვენ სრული იყო და კარგი იქნება თუ კი, დავპატიჟოთ სესიაზე არა, რაც შეეხება
ქალბატონო და თუ შეიძლება შემახსენეთ ეს ერთი იყო გაგრძელე საქართველოსთან აფხაზეთისთან დაკავშირებით ეს არის ის აფხაზეთის სატელევიზიო ეთერს გულისხმობთ თქვენ ქალბატონოა თუ რა სატელევიზიო ეთერს ხო რაც შეეხება აფხაზეთ მეც გულწრფელად გითხრათ მეც მიმაჩნია რომ კარგი იქნება თუ გარკვეული 1 საათი იქნება თუ 9 საათი იქნება ამ მიმართულებით და იქნება ძალიან კარგი ამასთან დაკავშირებით იცით როგორ არის ყოველწლიურად მე როგორც ვახსენე არის სეზონისთვის ხო პირველი არხის მენეჯმენტი აცხადებს კონკურსს ამ კონკურსში ყველას აქ ნამდვილად შემიძლია თამამად გითხრათ რომ ყველას ყველა საინტერესო პროექტს აქვს შანსი რომ მოხვდეს ეთერში ამიტომ თუ ამ მიმართულებით იქნება გარკვეული ჯგუფი რომელსაც აქვს უკვე პროექტი უნდა შემოიტანონ აუცილებლად და მე მივესალმები და მეც მომხრე ვიქნები რომ ამ მიმართულებით ჩვენთან იყოს ნამდვილად სხვა რაღაცას გულისხმობ მე გულისხმობ რომ ეს უნდა იყოს ესეთი გადაცემა სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული და კონკურსის პირობები რა შუაში ახლა თუ ვარგისი იქნება არ გაუშვათ კაცო ეს და კი მაგრამ სახელმწიფოს არ სჭირდება მთელი რეგიონისთვის რაღაც საათი გამოყოფილი თუ საჭირო იქნება იმ თქვენ ბორდი თუ რა ქვია იქ მივალ და იქ ვილაპარაკებ თუ ამ ხალხს არ ესმის ამდენი თქვენ და კიდე მესამე საკითხი თქვენ არ გახსოვთ რაც მე ვთქვია იმიტომ რომ დამოკიდებულება ასეთი სხვაში რატო წერია ქვეყნის გამთლიანების საკითხი ეს არის პრიორიტეტი სხვა განყენებული რაღაცა თემა სხვა ბუნებრივი არ არის ქვეყნის პრიორიტეტი ნამდვილად არ არის სხვა და გეთანხმებით რომ ქვეყნის პრიორიტეტის გამთლიანება ქვეყნის საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი უნდა იყოს არანაირად არ ჩანს ეს არანაირად არ ჩანს მხოლოდ ამის გამო დავხურავდი მე პირველ არხს კი ბატონო აი ნამდვილად ამას გავაკეთებდი როგორც აი კაფიო მაგალითი დასჯისა რითი არის დაკავებული საზოგადოებრივი არხი ნეტავი საზოგადოებრივი არხი დაკავებული არის შემეცნებითი და არა ძალიან ბევრი დოკუმენტური შემეცნებითი და გასართობი გადაცემები ძირითადად ძალიან ბევრი გადაცემები კეთდება გასართობილი არის სპორტული და უამრავი ძალიან ბევრი თუმცა ამავე დროს რა თქმა უნდა ქვეყნის გაერთიანება გამთლიანება ერთ-ერთი პრიორიტეტი უნდა იყოს და არის კიდევაც არ უდევს გულში ეს პირველ არხს გულში არ უდევს სამში არ უდევს მობრძანდეს ბატონი ვასილ მაღლაფერიძის სესიაზე და მე მას დაველაპარაკები ისე როგორც იმსახურებს ეს გასაგებია ქალბატონი ირინა დავასრულეთ ხო? დიახ. კარგი, მადლობა, მეთქითხვა აღარ არის. მაშინ კოლეგებს ვთხოვ რომ მობილიზაცია გავაკეთოთ კენჭისყრისთვის. პირველი საკითხი ეს იყო ესე იგი პაციენტის უფლებების შესახებ კანონში ცვლილებები და თამდები პროექტები ვინ უჭერს მხარს? მადლობა, ვინ არის წინააღმდეგი? კეთილი. შემდეგ ბავშვთა უფლებათა კოდექსი და თამდები პროექტები მეორე მოსმენით ვინ უჭერს მხარს? კეთილი, წინააღმდეგი არავინ. ოჯახში ძალადობის კანონი და თამდები პროექტები ვინ უჭერს მხარს? კეთილი, წინააღმდეგი არავინ. შემდეგ ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსში ცვლილებები და თამდები პროექტები ვინ უჭერს მხარს? მადლობა, წინააღმდეგი არავინ. ესე იგი ბიუჯეტის შესრულების ანგარიში ვინ უჭერს მხარს? კეთილი, წინააღმდეგი არავინ. და საზოგადოებრივი მაუწყებლის ანგარიში ვინ უჭერს მხარს? კეთილი, წინააღმდეგი არავინ. თქვენ ხართ წინააღმდეგი? კეთილი. გასაგებია ქალბატონოა და მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.